არის პირველი საკითხი არის საზოგადოებრივი მაუწყებლის და აჭარის 23 წლის პერიოდის ფინანსური მოკლედ აუდიტის თემა, ვიცით რომ ქონდა ორი ფირმა იყო შემოსული და ორივე წარმომადგენელია, ჯერ დღეს ეს რიგზე ვსაუბრობთ. Შემდეგ არის აჭარის ტელევიზიას აქვს წერილი გამოგზავნილი და ამაზე უნდა ვიმსჯელოთ და მე ვიღოთ გადაწყვეტილება. Მესამე საკითხი ბორდის სამეურვეო საბჭოს წევრებმა შეკითხვით მიმართეს დირექტორს და ესე ვთქვათ, ეს ამ საკითხი იქნება მესამე საკითხი და როცა მეორე საკითხისკენ წავალთ, მე ვთქვა რომ აპარატს რო შეატყობინო და ჩამოვარდნო, როცა შევატყობთ, რომ სრულდება ეს ორი საკითხი. Ჯერ დავიწყოთ. Ეს გავხსნათ ეს პაკეტი, ქალბატონო, მოგვასვენეთ და დიახ, მოგესალმებით. Შემოსულია ორი წინადადება და ლოკალ კონვერტებში. Პირველი კომპანია Moor ABC, დირექტორი მიხეილ აბაიძე. Რა კომპანია? Moor ABC. Მე მხოლოდ თანხებს დავასახელებ და შემდგომ უკვე სანამეორე საკითხზე გადავა. ხო, ვერ დამეხმარებით წარმომადგენელის, სად ვნახოთ თანხა? მესამე გვერდზე არის თანხა. კი ბატონო. ეს არის თანხა. ესე იგი, მომსახურების ღირებულებას გვთავაზობს მური 128.900 ლარი. კი ბატონო, გასაგებია. Ჯერ გადავდებ. Რაც შეეხება მეორე კონვერტს, ეს არის ბეიკერტილი ჯორჯია, მართველი პარტნიორი იუ. პირველი დათანხა თქვით? Უბრალოდ. თანხა ეხლავე გეტყვით, გავიმეორებ. კი ბატონო. 128.900. კი ბატონო. მეორე? ეხლავე. ბოლო გვერდი წერილის. კი ბატონო. წერილის ბოლო გვერდზე შემოთავაზებული მომსახურების ფასი 129.000 ლარი. და ეს ჩათვლით. კი ბატონო, თქვენ ისნებართვით, სანამ გაგრძელდება. მე შეიძლება შევმაქრო, ესე ეს ადრეს ტექნიკური შესვენების ასე საერთოდ ხედავთ, რა მე ეს არის ღიად შეგულებრად გავაკეთოთ ეთერში. მოდი ხა გადავიდეთ მეორე საკითხს ამასობაში ელენე. გადახედავს იქ რამე ტექნიკური როგორი პირობებია, რამდენად აკმაყოფილებს და მე ვიღოთ გადაწყვეტილება და ბატონო გისმენთ აბა. მაშინ მეორე საკითხი დაგავშვით, თუმცა ვიცი პირველის გაინტერესებთ ხო ფაქტობრივად თქვენი. კი, რა თქმა უნდა. ხო. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ყველას. წარმოგიდგენთ საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზია და რადიოს, რასაც გეგმავს 2024 წლის ბიუჯეტის ფარგლებში, ეს არის შესყიდვების გეგმა, სამი საკითხი, ნუ დავაგროვეთ და ერთად წარმოადგინეთ და რაც ესე ვთქვათ სამივე ცალ-ცალკე ცდილდება ერთ პროცესს და შესაბამისად გვჭირდება თქვენი თანხმობა. Ну самиве ეს საკითხი და შესყიდვა შეიძლება ითქვას აუცილებელი არის მაუწყებლისთვის. პირველი, ეს არის საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს ადმინისტრაციული შენობის 24-იანი დაცვის სამსახური ექსკლუზიური უფლების შეძენით დაცვის პოლიციის დეპარტამენტისგან. აქ მინდა გითხრათ მეგობრებო, რომ ჩვენ მანამდე ვიხდიდით 20000 ლარს და მომავალი წლიდან ზვირდება მომსახურება, შესაბამისად ფეში ადგენს 24.650 ლარს და ნუ წელიწადში რადგან ეს ცილდება 1%, როგორც უკვე ვთქვი, აქაც так საჭიროა თქვენი თანხმობა. ასევე საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს ციფრული მიწისზედა სატელევიზიო სიგნალის გავრცელების მომსახურება შეფასა საქართველოს ტელერადიო ცენტრისგან, ეს თვეში 20,038 ლარად არის. ხელშეკრულების ჯამური ღირებულება უროდესო დღეს გამოდობის შეადგენს 255,256 ლარს, მაგრამ აქ არის ერთი რამ გასათვალისწინებელი, რომ ტარიფი შესაძლოა დაკორექტირდეს მაუწყებლის შესახებ საქართველოს კანონის აბადა მუხლის ფარგლებში. შესაბამისად, აქაც არის ეს შარშანაც იყო, უფრო სწორედ წელსაც იყო ეს პრობლემა, რამდენჯერმე ველოდებოდით, რომ შეიცვლებოდა ტარიფი და ამიტომ დებდით ხოლმე მოკლე
არაგრძელვა დიახალ შეკრულებას, მაგრამ ახლა გადავწყვეტ, რომ დავდოთ ერთწლიანი, თუმცა თუ რამე შეიცვალა, რა თქმა უნდა, ტარიფი დაკორექტირდება. და მესამე, საზოგადოებრივი მაუწყებლის, აჭარის ტელევიზიისა და რადიოს სატელიტერო თანამგზავრის საშუალებით მაუწყებლის მომსახურება კომპანია აზერ კოსმოსისგან. თვეში 8000 ამერიკულ დოლარში ადგენს. Ну, რასაკვირველია, საერთო ჯამი გახლავთ 96.000 ამერიკული დოლარი. Da, nu mă uitați la ce s-a întâmplat, canonii, samada, muhlis, puncte, bisa, puncte, zic, tot, voxet, tahmoba, nici nu li se scrie, bisa, gahurție, lebas. Marlot, ce e trebuie? Zanet. Batul la do, azer cosmosi, holot, tot, ruxat, tanertat. Patono? Azer cosmosi, gueholebam, holot, tanam, zauze, tot, ruxat, it's ikneba. Ara, ara, da, holot, azer cosmosi, azer cosmosi, etapze. Imitom rom, urive, ertat, zalion, ditan, hazia, dizda, amis, sașualeba, etapze, arba. Adlopt. Kedev, ce e trebuie? Batam la domnul Gesalmovit, principiul și gigasarebii, roloperi, ai pirul nacil și ai zigivă compania Arat, am tu lebis ganul lui Batam. Pirul nacil și dați-vă compania Zavi Kithaus. Pirul lui Gazureba, Gasagebia, principiul roloperi, Zurdeba, Akat Musalud Meliari, ai zigivă compania Arat, am tu lebis și Hotu, Arat, am tu lebis ganul lui Inda, sunt cot, da. E sari și aia rebuli dați-vă, ai dat mai mult stabil. Kei Batam, da, შეიძლება ვიკითხავ ბატონო ლადო, ტენდერი საფუძველზე გამოვლინდა ეს შეიარაღებული დაცვის კომპანია, ასე ვთქვათ. Არა, ეს ექსკლუზიურად არის, იმიტომ რომ შეიარაღებო უფლება მხოლოდ ამ კომპანიას აქვს. ეს არის სახელმწიფო უწყებებს და საბუჯეტო ორგანიზაციებს ძირითადად ეს კომპანია იცავს. გასაგებია. ეს ასეთი ტენდერი ბატონობრივად, რა თქმა უნდა, ამ თვალსაზრისით მე მესმის ბლიკამ რა რატომაც დაზუსტა და დასაზუსტებელი იყო, რასაკვირველია. შეიარაღებული, ანუ ცეცასრული იარაღის ტარების უფლება არ აქვს არცერთ დაცვის სამსახურს გარდა დაცვის პოლიციისა. ეს ცნობილია. დიახ, ეს არის, ეს არის. ხო, და ამიტომაც არის, რომ ძირითადად კი არა ყველა, ვისაც რაღაც შესაძლებლობა აქვს, გაუცილებლობა, დაცვის პოლიციას ირჩევს, იმიტომ რომ უფრო მეტად გარანტირებულია დაცვა. თქვენ შენობა ახსენეთ და წერილში გვიწერია შენობები. ყველა შენობა ახსენეთ. დიახ, შენობები. სამი შენობა, ეს არის ჩვენ სამწუხაროდ ხო პატარაა ტელევიზიის შენობა და შესაბამისად ეს არის ცენტრალური შენობა, სადაც ადმინისტრაცია და რამდენიმე სტუდია განლაგებული და აპარატურა. ასევე ჩვენს მფლობელობაში ამჯერად არის ეგრეთ წოდებული თითების თეატრს ეძახდნენ, სადაც ასევე სტუდია გვაქვს და რადიო, რადიო, რომელიც ასევე გვერდზეა, მაგრამ ცალკე შენობაა. გასაგებია. Არის კიდევ შეკითხვები? ესე იგი სამივე საკითხი მეორე გარკვეულია, მაინც ცალ-ცალკე უყაროთ თუ ერთად, ელენე, როგორ არის? ერთად, სამივე. ერთად არის შემოტანილი და. კი ბატონო, ვინ არის ხარი, რომ ხარი დაუჭიროთ და ვიცეთ უფლება, რომ შეიძლება. ერთ ხმათ არის, რამდენი ხმა გამოდის? 9, ხო? ორი წევრი არ გესრება, 11-ს რომ გამოვაკლოთ 9, არის 2. Mai matematica, ce e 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 ce Tico standardan utkharit ro sheleba ro isa tanatan ra esetan chamovitis. Elena gisme. Diax, nu tsarmodgenili dokumentatsiidan gamomdinare me ar mak damatebiti kitkhvebi, erti shenishna aks Baker Tillis tserilobit chvens motkhovnastan dakavshirabit რომ მოთხოვნაში დაფიქსირებული გვაქვს IFRS-ის მოთხოვნების შესაბამისად დასკვნის მომზადება და აფასებს ამას ტექნიკურ ხარვეზად, ვინაიდან ფას ჩვენს კომპანიასთან არ აქვს კავშირი. ამაზე მაქვს მე ჩვენი ფინანსური სამსახურის განმარტება, რომ მიუხედავად იმისა, რომ ამ ფორმატით ჩვენ აღრიცხვას არ ვახორციელებთ, დასკვნის მომზადება საერთაშორისო სტანდარტით შესაძლებელია, თუმცა ამასაც რომ არ მივაქციოთ
ყურადღება რეალურად ჩვენ მოთხოვნებში მითითებული გვაქვს რომ თანაბარი წინადადებების წარმოდგენის შემთხვევაში გამარჯვებულად ცხადდება კომპანია რომელმაც ყველაზე დაბალი თანხა წარმოადგინა. ჩვენამდე ხოდა გამოცხადებული შემოწმება 150000 ლარი დღგ-ს ჩათვლით გვაქვს გამოცხადებული. Baker Tilly Georgia se aks dasakhlebuli 129000 lari DGG-s chatvlit. Kompaniya Murs dasakhlebuli aks 128900 DGG-s chatvlit. Khom storia diakh mititebuli aris dokumentatsiashi DGG-s chatvlit. Am etapze me sva shenishna ar mak, gadamotsmebuli maks chvens motkhovnashi gviceria rom კომპანია უნდა იყოს რეგისტრირებული ფინანსთა სამინისტროს სისტემაში შემავალი სახელმწიფო საქმეუწყებო დაწესებულების შესაბამის სისტემაში და უნდა ქონდეს ჩვენი შემოწმების უფლებამოსილება. Და აღნიშნული უფლებამოსილება, მე ამჟამად კომპანია მურზე ვსაუბრობ, აღნიშნული უფლებამოსილება ამ კომპანიას გააჩნია. Აქედან გამომდინარე რეკომენდაციას ვაძლევ სამეურვეო საბჭოს, რომ გამარჯვებულად გამოცხადდეს კომპანია მური. Კარგით. ჩვენეთ. გეკითხები. Baker-თან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს გამოცდილება ამ ყოველ შემთხვევაში რაც მე ვარ 3 წელს განმავლობაში და მათ წარმომადგენელთან გასაუბრების მე პირველად მის ბოდის ვიხდი თქვენი კომპანიის მურის შესახებ და უკვე გადაამოწმა ქალბატონმა ელენემ ბძანა რომ არის ფინანს სამინისტროში დარეგისტრირებული. Მე უბრალოდ მაინტერესებს მედია კომპანიის შემოწმების პრაქტიკა თუ გქონიათ იმიტომ რომ რაღაც გარკვეული სპეციფიკა აქვს ამას და რაღაც გარკვეული გამოცდილება საჭიროებს ალბათ თუ გქონიათ ეს გამოცდილება ჩართეთ მიკროფონი ჩართეთ გამოცდილება გვაქვს ყველაფერი გამოცდილება გვაქვს ყველაფერი გვიწერია მოცემულ შემოთავაზებაში და შემდეგ შეგძლიათ გადახედოთ და წაიკითხოთ მე აღნიშნავდი რომ ჩვენ ბატონ ბონდო ამასთან დაკავშირებით მე აღნიშნავდი რომ ეს არ არის ჩვენი სავალდებულო მოთხოვნა ეს ერთი და მეორე. რა რა მე არ ვამბობ რომ ეს სავალდებულო უბრალოდ მაინტერესებს აქტუალურად გამოცდილება. მას თვითონაც რატო ჩაწერეს თუ ამას მნიშვნელობა არ ხოდა. დიახ, არა, მნიშვნელობა როგორ არა აქვს? აქვს უბრალოდ არ არის სავალდებულო მოთხოვნა ეს ერთი და მეორე სწორედ ზანეთ ბოლო რამოდენიმე წელია ჩვენ გვამოწმებს Baker Tilly Georgia ამასთან დაკავშირებითაც არაერთხელ გაკეთდა რაღაც გარკვეული კომენტარები ამასთან მიმართებაში. დიახ. მადლობა. კიდევ შეკითხვა თუ არის? თავად კომპანიის წარმომადგენლებს ბატონო ასე ხუმარა აქვთ რაიმე შენიშვნა შეკითხვა, არ ვიცი თუ აქვთ. მაშინ ზანეთ. გაქვთ შენიშვნა. რა. Ну, машин дадгада. Гателия და ჩვენი გამოცხადებული პირობებიც არის, უფრო იაფია 100 ლარია თუ 100 ლარია, ტენდერი ეგეთია. ტენდერი კი არა კონკურსი და მაინც კეჯიულა უყაროთ, ვინ არის მომხრე რომ ეს კომპანია მური მეც ახლა ბონდოში არ იყოს პირველად ეს უკიანად სახელი ვინ არის, ვინ არის მომხრე რომ იყოს 129000. ესე იგი 10 128900 ესე გამარჯვა და დანარჩენი დავიწყოთ შესაბამისი პროცედურები. მადლობთ, ათი ხმა არც ერთი წინააღმდეგი. კი ბატონო. თავისუფალი ბრძანდებით და ელენე მე ხო, აბა ეს რა იყო მე რომ მოვაწერე? ხო, ეს ეს არის. ერთი წუთით. ახლა გადავდივართ მესამე საკითხზე. ასეთი პრაქტიკა არ ქონია, ალბათ შეულებრივად რა კითხვებიც არის შემოსული. დასვა და შემდეგ მე მენეჯმენტი და იქნება წავალ დისკუსიის თუ შეულებს სიტყვის უფლებით. გისმენთ, აბა ერთივე სამივე ბადონზაზა და დაშე როგორ სამივე რა შეკითხებია და როგორ არის რო პასუხობთ. ვინც ეკდება კი ბატონო. მოგესალმებით ყველას, პრინციპში არც შეკითხვის მე გაცხობისო ნახე, მაგრამ ის არ ალბათ ჯობია რომ ერთი არა, ხო, ეს გაჟღერდა შეკითხები რომ ერთიანად გაცხსნა პასუხი. ჩემ იმას ვიზა ხო, პრინციპში ეგრე შეგვიძლია გავაკეთოთ მაგ ფორმატით. სალამი კიდე ერთხელ. ალბათ სხვა კითხვის დაისმება, ცხადია ამ გასული კვირის ამბავი, რაც ერთი კვირა რაღაც სხვადასხვა სახით აღელვებდა, მუსირებდა თუ არ ვიცი, საზოგადოების ინტერესის. ჩუბად რა ცოტა. საკითხის ქვეშ იყო, მე მექნება შემდეგი კითხვა, ამ შემთხვევაში უშუალოდ პროცესთან დაკავშირებით, თიკო
სხვებთანაც, ვინც არის ადმინისტრაციიდან. Ai zustat erti cu restul, mi-ai văzut biugete. Ai am dreșco, erti pira gavida masmere. Biugete, ca mă pira dat mașin. Udi des ati orzei, ca mă am biugete. Chiar da ucire. Pentru că dar zlatgama mi-a mai răux ne motivatias. Mi-a mai cineru beu ico harveze bi mai ceori sistrat. Lașam da să xela mașin dar izgamot pe mgoni tava dar mi tachma. Mi-a mai cineru preistoria gaște. Am biugete, ico șem tire bi samba un telies istoria la sas mai ceori tu cani gavi chartuli. Ho cu lazi activura da bolos mi-a dat icam dera orice telies tot muza cu timi milion. Este ce bada. Șem dgom a axali formulit masat cu at muhteba dat cu a când gam din are nu șem tu este Espre istoria, beuri sau factorii, aghmuște sau bolul jam și adam scoate mizezi rizgamut, sunt care da ucere, am biuget, sunt aida, naista, asta crezi si da izlia, da, da, cu pixire bine, asta tot este biuget. Tun sa, mire bidan, sus, ta terti dris, tauze, mespisul arau si sarai, sa si amonu da, arts cu energie si amonu nebudut, roaga da cemi sta hurua, ama si arșima, ki sa cu ei, ce. Tun sa, i treba, es procesi, romul sa, gebulo, televizit, ta mea arau, ba tum raule sa, ba an raru, tu sa bordi sa vrebi, arula bara, ket mati sa helit, țadeba finanțuri restructurizarea, da finanțuri restructurizarea, arari, cum ar trebui situa bia, se tocă, tauzi și în arsiac, ari este greu, finanțuri crizisi, se anunță mobilizarea, tanhi s-a cerut, dar teli este, se tocă, mai stând am clăbi procese bi. Ar me ai, uite, poziție biro gauțalu, tai bordis eurotut arme de gunoi, tale biuget, suadzele, ise, hmas, ce am și-am tocat și eu, ar uținom eurodresit, treba, se tocă, aseti, maștaburi, gada, hedua, princip și cardinaluri, lebebi, gada ce mi-a bis da hurua, tan he bis gada nacileba, mi da, ai ce mi-a motivat să am stroș, ca să gebi, tot me, magito, de alba, tarasul lui Keniro, ca asta detalii, iar gava mă hudă, mă și cura treba, tu ai rogor și e pasiv, tam ce mi-a zrit, ai sari, va, me, goniaro, arari, sori da muki de buleba, Ragaț fost să zic, dar uite, tili, trude să-ți am euro, să-ți apuci 100 euro, e imi tocmai era ragaț să cansa cu trebuie privilegii, ani, sari, dacă e tanam de bubă, e surut, televizii, da, un gebul, opise, am nici nu am oameni, procesi, dați că bișe să hep, informații, sunt armut generar, mă crahte, ai aranarit tu aruți, jurnaliste, mi-e recau, maciuriste, imi tot vermi veți comentarii, sunt armut generar, când ar ahte, ara vis, arts forma ura, tan, ara forma ura, e o hoșe să-ți lebeli, ai am sakit, hebze cu saubra, ar copilul amaze saubare, Ai am proces, ar uite, ce-mi tu ți-ar uite, mi-u rebeli, este proces, am pormit, da, în principiu, și am pirul, echit, hoarat, mi-o dor, da, mi-o soa, esi, o, echit, hada, aud, că nici pe seba mai interesant, să am asta, dacă aș fi rebelit, cu ene azri. Este poziția, bi s-o să se reați, pe gulul lor, arme, cum smart la ei, ar uite, porul este urât, gardul s-a hedit, da, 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 aș fi ce-mi tu ți-ar uite. Dar, bodi, e ca gavi, de te-ai tiat, dar tu pasu, hoș. Directorii, ratul are streba, porul disc, da, vas. Sadare. Ძალიან კარგი. Ორი კითხვა, მარიო. Შემდეგი? Ხო და მე ვიდა რომ გაჟღა და კრიტერიუმებით, ქაბატონ თინათინ, რა კრიტერიუმებით, რა დათვალეთ, როგორ დათვალეთ, როგორ გამოიყვანეთ შესამცირებელი გადაცემები მთლიანად, როგორ მოხდა აი ამ სის შედგენა? Კონკრეტულად რა დაჯერ რა მონაცემები გადაამუშავეთ სანამ მიიღებდით ამ გადაწყვეტებას აი ეს გითხარი თუ შეიძლება და როგორ მოხდა ისე რომ გაცილებით უფრო ძვირიანი და ნაკლებად პოპულარული და ყურებადი გადაცემები დარჩა ბადეში დარჩა ტელევიზიაში პროდაქშენში და გადაცემები რომელსაც გაცილებით უფრო მაღალი რეიტინგი აქვს დარჩა დაფინანსების მიღმა და დაიხურა თუ შეიძლება გითხარი Aruci, s-a putut zoeli, rezgamut, m-a galit, ei s-a tu, am zis că am un problem, am zis că am dai hura, am zis că am rămas, ce gibre pitu, și așa, de tot principii, rezgamut, ce dai hura, da, am zis garda.
მაგალითად, ხო, რაღაც კონკრეტული გადაცემის დასახელების გარეშე, თუ კი რომელიმე გადაცემა იყო შედარებით ნაკლებ ხარჯიანი და იყო ეფექტური და ასეთი აქვს საზოგადოებაში, ამ შემთხვევაში, რავში, გორგილაძის გადაცემაზე იყო ხო ყველაზე დიდი ის და ეს გადაცემაც ამ კრიტერიუმს ასე ვთქვათ, ერგება, თუმცა სხვა გადაცემებიც არის, რომელიც შედარებით დაბალი ბიუჯეტით იყო, რატომ გახდა აი ამ რაღაც ამ კომბინაციით, რომ ხარჯები თუ ნაკლებია და რეიტინგი დიდია, აი ამ გადაცემის დახურვის აუცილებლობა და ასე ვთქვათ, რა სხვა რა ყველა გზა იყო მოძიებული იმისთვის უბრალოდ ინფორმაციის სახით, რომ აღარ დარჩა ასე ვთქვათ სხვა გზა გარდა აი ასეთი რაღაცა მკვეთრი გადაწყვეტილების პრინციპში ის დარჩენილი კითხვები ერთიანად გაუერთიანებ ნე ამ იმაში რა ქვია რაც ძალკე იყო იქ და არ მგონია მეტი ის დამატება არის კიდე რა ვეკითხო დანარჩენს თუ რამე არის პასუხიდან გამომდინარე იმას ცა გამსჯელობა დავიწყოთ პასუხები გავიგოთ და მე მსჯელობაში შევიდეთ ადამიანი შეიძლება სხვამაც უდასვას კითხო ქავატონ თინა ხო მე ყველა საუბრობს გორგილაძის აუტანალ სიმსუბუქეზე მაგრამ მე მაგალითად პირადად უყურებდი ნატალიას და თან ათუნასთან ერთად ძალიან გული დამწყდა რო დაიხურა ეს გადაცემა და კითხვა მაქვს ასეთი აი თქვენ თქვით განცხადებაში მენეჯმენტმა განცხადება რო გააკეთა 6 კომპანიასთან მიმდინარეობს მოლაპარაკებებიო და ხო არ ემუქრება თქვა დახურვა ისეთ ძალიან კარგ პროექტებს როგორც არის რანინა როგორც არის მასტერშეფი როგორც არის და ასე შემდეგ ვის ემუქრება დახურვა ეხა თქვით აქ ამჯერად მაიც ღიად ილაპარაკეთ, ვის ემუქრება დახურვა? შეიძლება ასე კითხვა მეც დავსვა. და ჩვენ როდესაც პრიორიტეტებზე საუბრობდით აქ, ყოველ შემთხვევაში რამდენიმე ჩემმა კოლეგამ და მე ძალიან კარგად მახსოვს, რაც თქვი, ჩემი აზრით 2024 წლის პრიორიტეტი უნდა ყოფილიყო სამი ამბავი. პირველი, რაც უშუალოდ ჩვენ გვეხება, ეს არის შენობის მშენებლობა. და ეს არის საკვანძო უკვე რაც მე ამ საბჭოში ვარ 3 წლის განმავლობაში ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი ჩემი აზრით. მეორე ეს არის საპარლამენტო არჩევნები, რომელიც უმნიშვნელოვანესი პოლიტიკური პროცესი იქნება წინასაარჩევნო კამპანია თვითონ არჩევნების დღეს და კენჭისყრის შემდგომი პერიოდიც ოქმის მიღებამდე და მესამე ეს არის ევროკავშირთან დაახლოება. წლევანდელ წელთან დაკავშირებით ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ აუცილებლად უნდა ასახულიყო ეთერში, არა მარტო ტელევიზიის, არამედ რადიო ეთერშიც აუცილებლად უნდა ასახულიყო 12 პუნქტის შესრულების, 12 რეკომენდაციის შესრულების პროცესი და ჩვენ ვნახეთ, რომ ეს აისახა და ეს გამოჩნდა კიდეც საბოლოო ჯამში ევროკომისიის რეკომენდაციაში და ევროპული საბჭოს გადაწყვეტილებაში. და ეხლა ჩვენთვის არის კიდევ ერთი ნაბიჯის გადადგმა ამ ერთი წლის განმავლობაში მომავალ წლის დეკემბრამდე ასევე 2024 წელს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება 9 რეკომენდაციის შესრულება და ამაზე მაყურებლის და მსმენელის მიუკერძოებლად და ობიექტურად თუ შეიძლება ობიექტურობა საერთოდ ამ შემთხვევაში მიუკერძოებლად ინფორმირება. მე მაინტერესებს ამ გადაცემებთან დაკავშირებითაც და ზოგადად მაუწყებლის სხვადასხვა პლატფორმის გადაცემებთან დაკავშირებითაც რაიმე ხომარ დააკლდება ამ სამ საკითხს. პირველი თქვი რაც არის და მეორე არის საპარლამენტო არჩევნები, რომელსაც საპრეზიდენტოც მოსდევს მე ხმოსნების მიერ მისი არჩევა და ევროკავშირთან დაახლოების საკითხს, რომელიც კონსტიტუციაში წერია და ჩვენ პრიორიტეტებშიც მუდმივად გვაქვს ამ წლების განმავლობაში. აი ეს სამი საკითხი. კიდევ შეკითხვა? ბატონო შა ჩემთვის საკმაოდ მტკივნეული იყო ტელესკოლის დახურვა და მაინტერესებს არის თუ არა შესაძლებლობა რომ რაღაცა ფორმით თქვათ მაუწყებელზე ისევ გაგრძელდეს საგანმანათლებლო პროგრამები ამ სახის და ამ ტიპის. მადლობთ. კი ბატონო. და ის პრინციპში ეს არის ტელესკოლას და სხვა გადაცემებს აღარ იქნება და ამის მაგივრად რა დაიკავებს ანუ აი ამ გადაცემების დრო რითი შეიძლება ეს მაინტერესებს ასე. კიდევ შეკითხვა? დავამოწმებ თუ შეიძლება რაც თქვი და აი რაც კოლეგებმაც თქვეს ჩვენთვის როგორც საბჭოსთვის ინსტიტუტისთვის რომელიც პრიორიტეტებს განსაზღვრავს და კანონიდან გამომდინარე შემდგომ სამოქმედო გეგმას უსახავს მენეჯმენტს ეს არის მნიშვნელოვანი გადაცემები რომლებიც დაიხურა უბრალოდ ახალი წლიდან აღარ იქნება და ეს თემები სადმე გადანაწილდება და რაიმე ხომარ დაემუქრება პრიორიტეტებს ეს არის აი ეს
გადაცემები, იმიტომ ხომ არ არსებობდა, რომ ზოგი იაფი იყო და ზოგი ძვირი იყო. ყველა უნდა ჩამჯდარიყო პრიორიტეტების ფარგლებში. აი ეს სადა როგორ გადანაწილდება? კიდევ კითხვა? არის შეკითხვა? აღარ არის. ბაჭო, ეს ფაქტი შეკითხვა და შეიძლება რომ პასუხები დავიწყოთ, ხო? ესა, კალბატონო თინათინ, პირველი ბიუჯეტი მენეჯმენტმა თქვენ შემოიტანეთ 20 ნოემბერს, ხო, თორცდები? და მეორე ბიუჯეტი, მეორე შეცვლილი ბიუჯეტი შემოიტანეთ 11 დეკემბერს. და ეს 11 და 8 დეკემბერს ყველა ვნახეთ ჩვენ ეს იმას შორის 7 მილიონი დაახლოებით 7 მილიონი 6 მილიონი ნახევრით ხა ზუსტად არის ხაობა და რატო შემოიტანეთ ახალი ბიუჯეტი, ეს მაინტერესებს მე. და წინა ბიუჯეტი რატო არ დავამტკიცეთ 6 მილიონი ნახევრით? მე რომელიც 6 მილიონ ნახევრით მეტი იყო და სადაც ეს იყო გათვალისწინებული. მე სხვადასხვაშორის ეს კითხვა იქაც არ გაჩნდა წინა ბიუჯეტს რო ამტკიცებდით და მე მინდა რომ ამაზე ესე იგი მიპასუხოთ, ეს რა გახდა ეს იცოდა და საწავიდა ეს 6 მილიონ ნახევარი. მართალი გითხრათ მე ამე ძალიან შეწუხებული ვარ. რაღაცნაირად ამაში მგონია რომ ბევრი კითხვა ესე ვთქვათ როცა თქვენდებათ მაშინ გაეცეთ ამას პასუხი რიგითობით, მაგრამ ეს მგონია რომ ძალიან საინტერესო კითხვა არის. მადლობთ. მე ხმამაღლა ვისაუბრებ, ისე რომ ხმამაღალი მაქვს და მე მგონი გაიგებ, იმიტომ რომ კარგად იღებს მიკროფონს. Ну, ცოტა კიდე უფრო ვერ და ვერ ვიჩდები ახ გამორიცხულია, იმიტომ რომ ესე უფრო მოხნილია და ჩემი საუბრის მანერაც ასეთია. იმიტომ რომ დაგვიგროვდა და მართლა მაქვს ძალიან ბევრი შეკითხვა, მათ შორის კარგია რომ დღეს ვსვავთ ამ შეკითხვებს, თუმცა ზაზა ცოტა ადრე რომ მომესმინა ეგ შეკითხვები, მათ შორის ყველა ფორმატში, პირადში, არაპირადში, კარგი იქნებოდა და მზად ვიყავი, არ ყოფილა დღე და რიცხვი, როდესაც რაიმე ფორმით, რომელიმე საბჭოს წევრთან რაიმე ტიპის შეკითხვაზე პასუხი არ გამეცა. მე მგონი ესეთი არ ყოფილა. თუმცა როგორც არის გაუყვეთ მოვლენებს, მე ვაძლევ ჩემ თავს უფლებას, ვინაიდან საზოგადოებრივ მაუწყებელს აქვს ახალი საკანონმდებლო ჩარჩო, მათ შორის აქ ახალი დაფინანსების საკანონმდებლო ჩარჩო, ეს ის საზოგადოებრივი მაუწყებელი აღარ არის, რომელიც იყო. ეს არის ფაქტი ემოციების გარეშე. მე ესეთი საზოგადოებრივი მაუწყებლის დირექტორად ამ სამეურვე საბჭოს არაურჩევი ვარ. ამიტომ ძალიან კარგია რომ დღეს ამაზე ვსაუბრობ და დავიწყებ ცოტა შორიდან და რაზეც მე ვისაუბრებ, ეს არის ჩემი მანდატი 21-დან 26 წლამდე, რომელზეც მე აქ მოვედი და გავაგრძელებ თუ არა, ასე ვთქვათ, შემდეგ საქმიანობას. ქვენზე არის დამოკიდებული მათ შორის და რა თქმა უნდა ჩემზე, ჩემს სურვილზე ასევე და ჩემს გადაწყვეტილებაზე. პირველ რიგში და ძალიან მნიშვნელოვანია რომ სლაიდ შეხედოთ, რამდენადაც ეს არის 21 წლიდან 26 წლამდე ჩვენი დაფინანსების სქემა. მათ შორის ჩვენი იურიდიული ჩარჩო, რომელიც საზოგადოებრივ მაუწყებელს ამ დრომდე ჰქონდა, ახლა უკვე აღარ აქვს. 21 წლი და манипуლირება ციფრებით ძალიან უხერხულია ჩვენი მხრიდან ყოველას მხრიდან, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ ჩემი პასუხისგებლობა, თუმცა თითეულ გადაწყვეტილებაზე ცხადია მე ვაგე პასუხს, ასევე არის სამეურვე საბჭოს პასუხისგებლობა, იმიტომ რომ როგორც თავად ბრძანეთ, ეს არ არის თანამდებობა და პრივილეგია, ეს არის საქმე და სამუშაო. ეს არის საქმე ციფრებზე პირველ რიგში და მერე შინაარსობრივ ვალდებულებებზე, რისთვისაც სხვა შორის დირექტორს ქირაო. ყოველ შემთხვევაში კანონში ამ დრომდე ესე იყო და ეს კანონში ასე ხდება. 58 მილიონიდან 106 მილიონ ლარამდე, რომელიც არის GDP-ს პროგნოზი, რომელიც ოფიციალურად ეს პროგნოზი ვიცოდით 21 წელსაც, 22 წელს ცოტა განსხვავებული ნახტომი იყო, მაგრამ ამ პროგნოზის გაკეთება არავის არ გაგჭირვებია, ხო, ყველამ ვიცით ამდენი მათემატიკა. იქიდან გამომდინარე, აუცილებლად უნდა ვთქვა, 21 წელს, როდესაც ჩემი არჩევნები იყო და ჩანაწერი არსებობს, ამას აუცილებლად შეგვიძლია ვნახოთ. ყველაზე მეტი შეკითხვა მათ შორის თქვენ ქონდათ იმის შესახებ, შევძლებდი თუ არა მე ურთულესი პროექტის დასრულებას, რომელიც არის ახალი ტელევიზია. უფრო მეტიც, აუცილებლად სამართლიანობისთვის უნდა ვთქვა, რომ სხვა კანდიდატებისგან განსხვავებით მე მქონდა ის უპირატესობა და ეს უპირატესობა იყო იმ დროს, რომ მე უკეთესად ვიცოდი ამ პროექტის შესახებ, რადგან
მუშაობდი უკვე პირველ მოადგილედ წინა გენერალური დირექტორის ჩვენ ერთად დავგეგმეთ ეს პროექტი და კარგად ვიცოდი ამ ეს იყო ჩემი უპირატესობა რა თქმა უნდა ეს უპირატესობა სამეურო საბჭომაც მე ესე მგონია რომ საუკეთესოდ გამოიყენა და სწორედ იმიტო აირჩია გენერალური დირექტორი რომ ურთულესი მეგა პროექტი რომელიც არის ახალი შენებლობა მიეყვანა ბოლომდე ყველაზე მეტი შეკითხვი ამაზე იყო, რადგან აქ არის ყველაზე დიდი ბიუჯეტი, მეტი გამჭვირვალობა ჭირდება, მეტი სიფრთხილე და ასე შემდეგ. და ეს ასეც იყო. დავიწყეთ პროექტი 21 წელი, 22 წელი, როდესაც მოვიდა პანდემია, როდესაც შემდეგ დაიწყო ომი, ეს კორელაციაშია ყველაფერთან, თუმცა ახლა ამაზე არ ვსაუბრობთ. 23 წელი და მივედით 24 წლამდე და ამასაც ვიტყვი, როგორ მივედით აქამდე. Sadat, ჩვენ გვაქვს ახალი მოცემულობა, როდესაც გვაქვს ორი ბიუჯეტი და პროგნოზი, რომელიც უბრალოდ ციფრებით манипуლება, რომ დასრულდეს 106 მილიონი, მხოლოდ გვიხდებოდა 26 წელს. Და ჩვენი შეთანხმებით მიღებული კონტრაქტი, ჩემი კონტრაქტი თქვენთან ასეთი იყო წარსულში, რომ GDP, რომელიც იყო მზარდი GDP და შეადგენდა 33 მილიონ ლარს ჯამურად 26 წლამდე ჩვენ ეს თანხა უნდა დაგვეგროვებინა კაპიტალურ ხარჯებში, გაგვეყინა საოპერაციო ხარჯი, გვემოქმედა, ანუ რაც იმას ნიშნავს, ისე როგორც მოქმედებდით იმ გადაცემებით და ძალიან დიდი მადლობა რომ მოახერხეთ საუკეთესო გადაცემების შექმნა პარალელურად და კაპიტალური ხარჯით უნდა აგვეშენებინა შენობა იმის მაგივრად, რომ კიდევ მეტი გადაცემა, რა თქმა უნდა, საუკეთესო გაგვეჩინა ტელევიზიით ან რადიოთ, მნიშვნელობა არ აქვს. Tumsa, ახლა ჩვენ ეს მოცემულობა შეგვეცვალა. Ჩვენ აბსოლუტურად სხვა მოცემულობა გვაქვს და აქ აუცილებლად უნდა შევჭერდე, იმიტომ რომ ვისთვისაც იდეა საზოგადოებრივი მაუწყებლის არის მნიშვნელოვანი, ეს არ არის ცვლილება, რომელიც უი პარლამენტმა ახალი კანონი შემოიტანა და უი თურმე როგორი კარგი ან ცუდია ეს ყველაფერი. Იმ დღეს 15 ნოემბერს, როდესაც ჩვენ სხვათაშორის ტელევიზიით, სხვათაშორის ჩვენივე არხზე შევიტყვეთ, რომ თურმე პირველი მოსმენით პარლამენტმა მიიღო ცვლილება, რომელიც დიახ ანგრევდა საზოგადოებრივი მაუწყებლის იდეას, რადგან ის ხდებოდა ფინანსურად დამოკიდებული პარლამენტის პოლიტიკოსების, ვისიც გინდა სხვადასხვა პარტიის ნებაზე, რომ ყოველ წელს ხას უსვამ, ჩვენ უნდა მივსულიყავით, უნდა გვეთხოვა ბიუჯეტი ყოველწლიურად და თუ კარგად მოვიქცეოდით ალბათ ამ ბიუჯეტს მოგცემდნენ, ან გაზდილსაც მოგცემდნენ, ესეთიც ბევრი არსებობს, ესეთი ფაქტი და ამ ტელევიზიას სხვათაშორის ეს გამოცდილებაც უხვად აქვს დაგროვილი, ან საერთოდაც არ მოგცემდნენ. ეს იყო ფაქტი. მე უნდა ვთქვა ჩემი დიპლომატიური ბუნებიდან გამომდინარე, მე არ მახსოვს SMS-ი, ზარი, შეშფოთებული მეილი, პირადი შეხვედრის მოთხოვნა დირექტორთან, რომ ხალხო რა ხდება? ჩვენ ამაზე თან ხვდებით? მე არ აუცილებლად სამართლიანობისთვის უნდა ვთქვა, რომ სამთვალყურეო საბჭოთან, ბატონ ვასილთან, ეხა ზედმეტი იმავე წამიდან და ბევრ ცალკეულ წევრთან ერთად, ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ, ვისთან ვისაუბრეთ, ვისთან არა. იმავე დღეს ჩვენ დავჯექით ეთერში თანამშრომლებს. Თქვენ რატო არ დავჯექით თქვენთანთან ეთერში ხალბატონ თინა? რატო არ დაგვიძახეთ ეთერში, რომ გვესაუბრა ამ თემაზე? ას ნიშნავს თვითონ მოვიდა, არ უნდა დაგერეკათ გადაცემას როცა გეკმა? მე უნდა დამერეკა კი არა, მე ვიყავი ყოველი საქმის კულში და მე ველოდებოდი თქვენგან რომ დარეკავდეთ გადაცემაში. ბატონო, მე თქვენ მოგვართოთ, ეხლა მე გთხოვთ რომ მე მე უნდა გითხრათ ეხლა ჩემო ბატონებო, არა ეწოდე ლაშა, სხვა ვაპირებ ეხლა. სულში ცხოვრობ. ლაშა, მე შევწყვიტავ ეხლა შეხდომას და მინიმუმ თქვენ გარეშე გავაგზელებ შეხდომას. მე გთხოვთ რომ უკაცრესად დაიცვათ რეგლამენტი. რეგლამენტი დაიცვათ უკაცრესად. კი არ ყვირილი არ გიდახიოს. ხართ აქ დირექტორი. რატო არ დაგვიძახეთ გადაცემაზე? როგორ არ გამოგვეხმაურეთო და გადაცემას რო აკეთებდით, პოზიცია უნდა დამეფიქსირებინა მე. ეცოთე მე ეხლა მოგვიწვით მე ხა მოგმართავთ ოფიციალურად მიაქციეთ სამეურო საბჭოს სამ წევრს სამეურს რატო მოგმართ თუ თქვენი თხოვნით მე მგონი წერილობითი და შემდეგ აგზე პირათაც გაჟღერდა
და ინიშნა რეხეს ხდომარი. Მე გთხოვთ სამივეს, რომ ხელი შეუწყოთ ამის საბარტოს. Თუ თქვენ ეს არ გინათ და გადაიყვანთ დესტრუქციაში, სამივეს გაგდეს და კი ბატონო, მე შევწყვიტავ ამ ხდომას, ამ თქვენ გარეშე გავაგზავნებ. Ამას გეუბნები და გაიგეთ, სამივეს რატო მოგმართავთ, იმიტომ რომ თქვენი თხოვნით ვაკეთებთ ამ იმას. Მოგვეცით საშუალება, რომ ვისაუბროთ. Მე რამდენჯერაც მოითხოვეთ ბატონო ზაზადალაშა, იმდენჯერ ჩაგირთეთ მიკროფონი, კიდევ იმდენჯერაც ჩაგირთოთ, რაც რეგლამენტით იქნება. Ბევრი ამის შეიძლება მოგეწონოთ ან არ მოგეწონოთ. მოგავაწყვეტილებთ ერთმანეთს, ეს ეხება ყველას, მენეჯმენტსაც და თითოეულ წევრს. Ამაზე ვიღებ პასუხისგებლობას, რომ ესე იქნება და მეტი გაფრთხილება არ მომაცემინოთ. Სარს დარგვეჩქარება. Უბრალოდ ეს პროცესი უნდა ვთქვათ, რა ვქენით ჩვენ და ნამდვილად ძალიან რთულ მდგომარეობაში ამ იმიტომ რომ ყველა თანამშრომელს რომელიც ალბათ გვიყურებს, მე მადლობას ვუხდი, იმიტომ რომ ამ ადამიანების ზურგზე ბევრჯერ გადაუტანი ამ ტელევიზიას და ახლაც ამ თანამშრომლების ზურგზე გაიარა ამ ყველაფერმა. Რა გავაკეთეთ ჩვენ? Რა თქმა უნდა, დემოკრატია კარგად გვესმის რა არის, ყოველ შემთხვევაში ამ დრომდე ესე გვესმოდა. Ალბათ ნახავდით და ვინც ნახა პროტოკოლისთვის მიმართეთ ჩვენი ევროპის მაუწყებელთა კავშირს, მათ შორის ევროპის კომისიას, ევროკავშირს და ასე შემდეგ. მათგან მივიღეთ იმავე დღეს უმწვავესი წერილები, რომ დიახ, ეს აზიანებს და საზოგადოებრივი მაუწყებლის დამოუკიდებლობას, რადგან ფინანსური გარანტია არის ერთ-ერთი გარანტია და სხვათა შორის იმ კანონში სწორედ ეს GDP-ის მოდელი და ის ფორმა, რომელიც იყო ჩადებული, ერთგვარ გარანტიას უწევდა და ის შეფასებული იყო მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციებით, ევროკავშირით ერთ-ერთ საუკეთესო მოდელად ამ კუთხით. Ამიტომ რა თქმა უნდა ამის დაკარგვა არავის არ სურდა. Სწორედ ამიტომ დავიწყეთ ეს პროცესი. დაემთხვა ძალიან კარგად, რომ ორშაბათს ჩვენ ქონდა ევროპის მაუწყებელთა კავშირის ნიუს ასამბლეა, სადაც ჩამოსული იყო 56 ქვეყნის წამყვანი ტელევიზიის ნიუსრუმის ჰედები. ჩვენ მათთანაც ქონდა განცხადება, თვითონ გენერალურ დირექტორი იყო ნოელ კურანი, რომელიც შევახვედრეთ პარლამენტის თავმჯდომარეს და დავიწყეთ დიალოგი, ნამდვილად კონსტრუქციული დიალოგი, გავცვალეთ პოზიციები და მივაღწიეთ იმას, რომ პირველი ჩემთვის რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და ვიქნები ამ ტელევიზიაში თუ არ ვიქნები, ამას მნიშვნელობა აღარ აქვს, იმას რომ ჩვენ შევინარჩუნეთ საზოგადოებრივი მაუწყებლის ფინანსური დამოუკიდებლობა. მე მგონია, რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ჩვენ გავაკეთეთ და თითოეულ ადამიანს მე მადლობას ვეუბნები ერთი SMS-ისთვისაც და მხარდაჭერისთვის, ვისთვისაც სულ ერთი არისო და მივედით მოდელთან, რომელიც ნამდვილად კონსტრუქციულად არ არის ცუდი, რადგან დასაქმებული ადამიანების გადასახადზე იქნება მიბმული. იმ დროს ფულზე ნამდვილად არ ვფიქრობდით, თუმცა რა თქმა უნდა, ჩვენ შემთხვევაში კაპიტალური ხარჯისთვის, რომ ვიცოდით ეს გეგმა რა გეგმაც იყო, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო. Და მივედით მოდელამდე, რომელიც ნამდვილად პენსიონერს, ბავშვს, არაიც პირობითად მათი გადასახდელიდან აღარ იქნება გადახდილი საზოგადოებრივი მაუწყებლის ბიუჯეტი, თუმცა ის აღარ იქნება ისეთი, როგორიც იყო. Ალბათ ბევრს ეს გაუხარდება კიდევაც, რადგან აღარ მინდა ამ ნარატივში ჩავჯდე, რაც ჩვენმა თანამშრომლებმა ძალიან შეურაცხყოფილად ამდენი წელია ითმენენ, რომ ვიღაცის ჯიბიდან ფინანსდებით, რომ ვიღაცის, ნუ ასე იცით ეს ჩემზე უკეთესად, რომ ქალაქებზე მეტი ბიუჯეტი გვაქვს და ასე შემდეგ. Რომელი ბიუჯეტიც მე ესეთი გამჭვირვალე თუ რამე არსებობს, პრეტენზია მაქვს, რომ უბრალოდ არ არის. მე მაქვს პრეტენზია არამხოლოდ ერთ ლარზე, არამედ 0.01 თეთრზე, რომლითაც იხარჯება ბიუჯეტი და მგონია, რომ თქვენი გარანტიაც იმისი, რომ თქვენ სამეურვეო საბჭოს, ასე ვთქვათ, კარგად წარმართავთ ამ პროცესს, ან აკვირდებით, მგონია, რომ ამ წლების მანძილზე ასე იყო. თუ რამე შეიცვალა, დღეს ამაზე აუცილებლად ვისაუბრებთ. ფაქტია, რომ შევთანხმდით იმაზე, რაზეც შევთანხმდით და ეს კონსტრუქციული დიალოგიც იყო საჯარო, იმ მხრივ საჯარო, რომ ყველა ჩვენ თანამშრომელთან, ვისთანაც ჰქონდა, მათ შორის ევროპის მაუწყებელთა კავშირი ბოლო დღემდე, გუშინდელ დღემდე იყო ჩართული ამ პროცესში და წერილებით მიმოწერა ჰქონდათ და აქვთ პარლამენტის თავმჯდომარესთან, ისინი კმაყოფილები არიან და თვლიან, რომ ნამდვილად ძალიან კარგი საკანონმდებლო ჩარჩო და ფინანსებას არ გულისხმობ, ამ შემთხვევაში დამოუკიდებლობის ნაწილს გულისხმობ, შენარჩუნებულია და სხვათა შორის ჩვენი მოდელი, ახლა მონტენეგროში განიხილება იგივე კანონ პროექტი და იგივე მოკლედ პროცესი გადიან ისინი, რადგან ისინი GDP-ზე იყვნენ და რაღაც ეს ესე თქვათ გაიზიარეს ეს მაგალითი.
Magram mere miwadit es gamarjoba, mes vfikrob da namdulat zalian kargi istoriuli tsvlileba memgonia, radgan ori mosmenit miqebuli iqo es kanoni da me zalian chota kanoni maxsendeba ori mosmenit ukan uke svanairad tsamosuli da shetsvlili kan zalian chota maxsendeba, amitom batono asuls uxti madlobas namdulat imistvis rom ai qualoperi gaaketa ro es damoukideblobe shenarchunebuliqo da chven tanamstromlebs vints kharda vints zalyan bevrni ekranis ukan arian titonat zan emotsiurat ganitsdian am qualapers radgan chven marto davrchit sazogadoebri mauzqebeli ragats momentchi da mgonia ro amit vachvenet ro chven namdvila damoukideblebi vart qvelanairi politikuri gavlenisgan es chemi shepaseba დაუბრუნდეთ 15 ნოემბერს, როდესაც მივიღეთ კანონი და გვაქვს ორი ბიუჯეტი და ახალი რეალობა. მეც მაქვს შეკითხვა, როგორ ვაგრძელებთ ამ რეალობას, იმიტომ რომ არა 85 მილიონი სწორედ ჩვენი დაჟინებული, ასე ვთქვათ, და აი ამ სქემით ნათელი იყო, რომ ჩვენ ამ პროექტს ახალშენობას, რომელიც მე მგონი ქვეყნისთვის და ჩვენი თანამშრომლებისთვის მხოლოდ არა ქვეყნისთვის კეთება, ბოლომდე ვერ მივაყვანით. ამიტომ კანონში ჩაიწერა 85 მილიონი ლარი, რაც არ არის არც 91 და არც 99. მათ შორის არც 100 და არც 167, როგორც ზოგიერთებს ეჩვენებათ და არის ახალი რეალობა, ხოლო 26 წელს არის 70 მილიონი ლარი. ასე საოპერაციო ხარჯი. ეს ფაქტები, 33 მილიონი, 20 მილიონი ორ წელიწადში, რომ ვიცოდეთ, რომ არ დაგვაკლდა ბიუჯეტი და მაინც რომ ესეთი ცუდები ვართ, რომ ვიცოდეთ, ფაქტი რა არის. Da ციფრები და მინუს 6 მილიონი ლარი ბორდზე პროტოკოლისთვის შემოტანილი ქონდა 20 ნოემბერს და ვინმე 7 მილიონი ლარი განსხვავება ზაზა თუ ვერ დაინახა, მე ვფიქრობ, რომ ეს პრობლემაა. Ძალიან დიდი პრობლემაა და ამაზე თუ კითხვა არ დამისვა, მანამდე მერე 21 ნოემბერს, 22, 23, 24, 25, 11 დეკემბრამდე მივიდეთ. Მე მგონია, რომ პრობლემაა და კარგია, რომ ამაზე ვსაუბრობთ. Ახალი შენობა მე აუცილებლად უნდა ვთქვა, თუ ვინმე ვერ გაიგო, მე ეჭვმეპარბო, რომ თქვენ ყველამ კარგად იცით ამაში დარწმუნებული ვარ, მაგრამ კიდე თუ ვინმე ვერ გაიგო, რისგან არის შედგენილი ახალი შენობა და ყველა ეს ციფრი არის დაკონტრაქტებული და აუცილებლად უნდა ვთქვა, პირველი იმისთვის და პრეტენზია მაქვს თითო ლარზე, ამას ბევრჯერ გავიმეორებ, ყველა ჩვენი გადარიცხვა შესყიდვა შემდეგი ფორმულით მიდის. პირველი გამოდის ბაზრის კვლევაზე და სახელმწიფო შესყიდვების სააგენტო თი გადის ტენდერზე. მეორე, თუ ფასი არ არის მისაღები, ან არ არის კვალიფიკაცია, ან არ არის მაგალითად რამდენიმე კომპანია, ორია და გვჭირდება სამი, მაშინ ფასი მიდის სამხარაულში, სამხარაულის ექსპერტიზა გვაძლევს ახალ ფასს. შემდეგ მიდის კომპანია CMC-ში, რომელიც არის ჩვენი ზედამხედველი და უხდით 3 მილიონ ლარს. Da, როდესაც ზედამხედველობა დაგვიდასტურებს, მოდის ისევ ბრუნდება ჩვენთან, შიგნით ყავს სპეციალური სამსახური შიდა აუდიტის ჯგუფი, რომელიც კიდე ამ ყველაფერს, ასე ვთქვათ, რივიუს უკეთებს და მერე უშვებთ ტენდერზე. Და ტენდერი შესყიდულ კომპანიებთან ერთად მუშაობ. Პროცესი არის ესეთი, ამაზე გამჭვირვალე უბრალოდ არანაირი პროცესი არ არსებობს და მე დიდი ბოდიში, მაგრამ მაქვს პრეტენზია, რომ შეიძლება ჩვენს ქვეყანაში ესეთი ტიპის მშენებლობა ამ პროცესით არც არასდროს განხორციელებულა. ამიტომ დაგი, რომელიც არის 21 წელს, მე უბრალოდ საილუსტრაციოდ გაჩვენეთ, რა იყო 21 წელს, რა გვაქვს 24 წელს და რა ხდება ახლა. 43 მილიონზე დავდეთ კონტრაქტი ტენდერით გამარჯვებულ კომპანიასთან. Ახლა 24 წელს ის გახდა 47 მილიონი ლარი, 4.363 ლარით გაძვირდა მშენებლობა. რატო გაძვირდა? იმიტომ რომ დაემთხვა პანდემია, იმიტომ რომ იყო ინფლაცია და იმიტომ იყო ომი. ჩვენი შენობა სტუდიები მარიოპოლის ქარხნიდან ჩამოტანილი რკინის მეტალო კონსტრუქცია, რომელიც დაგვიჭდა იმდენი, რამდენიც დაგვიჭდა. Და ეს არის ისევ ეს თანხა, მომატებული თანხა არის სამხარა, აი ეს პროცესი რაც ვთქვი, რო არ ვიმეორე ამ ეს ყოფილი გავლილი აქვს. Იმიტომ რომ ჩვენ ერთ ლარს საკუთარ თავზე არ ავიღებთ, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიშენ, ჩვენ ვაშენებთ სახელმწიფო შენობას და ზუსტად გვესმის პასუხისგებლობა რას ვაკეთებთ. მეორე თფილი სახლის საინჟინრო ტენდერი ყურადღება მიაქცეთ, ეს თითეული ბორდზე იყო გამოტანილი თავისი წითელი ალარმებით, რომ ხალხო ეს ხდება და არ მეტყვით, რომ ეს ვინმე არიცოდა. 12 მილიონით გაგვიძვირდა საინჟინრო ტენდერი, სამჯერ ჩავარდნილი ტენდერი, მეოთხეჯერ გამოვიტანეთ და დაიდო ფასი, რაც დაიდო, ბიუროм ექსპერტიზამ გითხრა, რომ ეს არის ფასი ბაზარზე, სხვა გზა არ გაქვთ. არ უნდა გამოგვეცხადებინა, რა უნდა გვექნა. თუმცა
Rațarie sari. Să dăm hăduoloba, fil calac proiecti romelți arhitecturului, ciuenii compania, aveți de sua inventarii romelți, asta vă unde autcoa. Pirola de pasiot de erțels, sami milion, hutasia ta si, odată mi-am dat urat treba mi-a acționat, rari se hla. Erti pasi texumeti milioni tațcoac, erti șemosul, pazris culevaze. Ola ze dabali rați mi-a dat ari, șuidi milion, exas texumeti, ise hla sam haraulis biuroșia, da, od decembers, a, da, i dres, anhual velo debit pasuhs, tu ikneba meti miaruici, es od 3 milioni, zgahteba upro meti. Etil Moțcoba, romelis aris ezo, da, se șemdeg, aman minus, s-a bolot, ceam și aris minus o zi, minus imit 8 euro, unde au ițo de trei, este tanha management, s-a idangat, unde moe pove bine, este auzit armă uito, da, hoesia. Da, s-a idangat, unde gada anațilo, s-a idangat da anațile, s-a operațio hargi, da, s-a moe, s-a operațio hargi rari, și veni zirita de sacmianu baris, gada cemebi, da, meti shoara peri, holot gada cemebi. Ce în schiuza arăpere să arvați armoare, dar schiuza să cumi anu baze puli arguetele va. Amită misi să operați o chestie. Gata să mă biaris, adamii ane bi. Samozdati procente, ce în bugetis, romelit așe elziat gascolas, aris adamii ane bi, schel pasă bi romelit araris iseti, rogoris araris media bazar se dres. Ახალი შენობა, da pe it it xaut albat an cu enara magram vințarici, saida napinan sebdit, am șenoba, scho, răgat gegmaru aris, argiaro guac da es. Tanha. Biuget is rda, o zeta met milioane de lari, romelit se poate avea gemeli, tumta ucoe am a priori status quo, de 6 milioane, da art quo este ba meti. Seschi romelit se citro, urmuz da hut milioane de lari, banca idan conda avea buni seschi, tumta misis harjo alba, tuelas gat gaxo David Svetak, manca ne bine vede tehnica gamotul, dar sfana ira, cel im gata se mai promovat cu lui, cu tudai baromelit se terșia, n-ar să-i tot vorgava ca tati. Sada gauqida chenoba 65 milion larat. Zalian chota saubrobt amaze, mara autsebat unda vtkva ro is am tankhat ro gaqiduliqo es chenoba. Chven chveni tskhovrebis da nervebis 6 tve shevtsiret. Ro migveqo es fasi. Bevri sameuro sabchos tsevri ambobda ro modi davaklot ro ar jobia qela me mgoni qela khart qvelaperi gavaketet ro gaguqida sauketeso fasat. Imistuis ro vitsodit chveni prognozit ro 3 milioni plusi kvcheboda. Qualoferi tsifria bolos. Imistuis ro mere shevzuleboda kide ragats investireba akhal gadatsebabshi da programebshi. Akhla es gegma tskhadia shetsvrilia da rogoria mere vinmes tu daintereseps neba momentsit es gegma chemtvis davito, imtoro sheileba agar gaxtes saqiro. 24 tsli sainvestitsio kharjebi. Es ari biudzheti romeli chven tsarmogidginat. Chven dges tsarmogidginat da მე უნდა ვიცოდ რა ეს საოპერაციო ხარჯები ეს ხო არ ვიცი არ იცლება თუ ვინმე მეტყვის რას უნდა მოვაკლოთ და ეს არ არის სწორი უბრალოდ არ არის სწორი ფორმულირება ზოგადად რასაც ვსაუბრობ თუმცა იმაზე იმ შეკითხვებზეც კიდე ვისაუბრებთ როგორც იქნება სხვაობა დღესაც გვაქვს თუმცა მინიმალური და ვიცით ამ სხვაობას როგორ დავფარავთ 15 ნოემბერი და ორი ბიუჯეტი ამას ბერჯერ მიუბრუნდები იმიტომ რომ 15 ნოემბერი იყო უმძიმესი დღე ჩვენ ცხოვრებაში და ვისთვისაც არ იყო ეს მძიმე დღე. მე ვწუხარ ყველას გამო, იმიტომ რომ ეს იყო საზოგადოებრივი. იმ საზოგადოებრივი მაუწყებლის, რომელშიც თქვენ მუშაობდით, იმის ცვლილება. იმას ჩვენ აღარ მუშაობთ. კანონით აბსოლუტურად სხვა კანონმდებლობა გვაქვს და სხვა ფინანსური ჩარჯი. უკეთესი, კიდე უფრო უკეთესი არ ვიცი, მაგრამ სხვა. და ვიზეც ამას რეაქცია არ ქონდა, მე ყველას მაგივრად ძალიან ვწუხარ. Da, ორი ბიუჯეტი, რომელიც ჩვენ შემოგიტანე და ვერ დაინახო 7 მილიონი. Რა ვიცი. Და ვერ დაინახო ეს პროცესი და არ დაგაინტერესოს და რაღაცა სხვა რამ ლირიკაზე და ნარატიულ მხარეზე ვისაუბროთ, მგონია რომ არ არის სერიოზული და ჩვენ განწყობაც იმ დღეს ასეთი იყო და ასეთიც იქნება. ბიუჯეტის შედარება სხვა შეიძლება ესეც იყო წარმოდგენილი, როდესაც ორი ბიუჯეტი იყო შედარებული და გამოყვანილი იყო საიდან ვაკლებთ. Tu vin mes ciprii sa fi toarșe udzli, am istuit damat abiti maili cicnebo da aduili, ce am tuis ro, a guexna ras nișnaus. Sa operațio harjis kleba, estan haromeli ce ans armo adginet, nișnau da gada ce mi-am vizit ahuros. Imitor sa operațio, ce vezi cu sa operațio harji argo, ca mi-am goni am isaxnat cu entus arari sa giro. Sa investițio dan mokleba es nișnaus ro, ce în gada udivart impuls wakleb, sa investițio hovicio ditra tanhat cu conda romeli ce arim șenebloba, hoise an. Am შემთხვევაში სარეკლამო დაგეგმვა, რომელზეც ვისაუბრ. Და ფინანსური ხარჯი ეს არის ამ ყველაფერს თავის ფინანსური ხარჯი აქვს.
ის გადაცემები, რომელიც ჩამოწერილია, იმას კიდე ზემოდან არაპირდაპირი ხარჯები აქვს, რომელიც ფინანსური ხარჯია და ეს ტოტალ გვიკეთებდა 6 მილიონ ლარს. Ცვლილება და აბსოლუტურად ლეგიტიმური შეკითხვა, აბსოლუტურად რომ რა კრიტერიუმზე დადე, რატო გადაწყვიტეთ, რომ ერთი გადაცემა იქნება თუ ორი? Unda vtkva ro chven konda dro 10 dghe da gadavtsqvitet ise rogorc gadavtsqvitet imito ro praktikulat chven sva gadatsqvetilebis miqebis unari ark me ar vapirep ekha ak saubars romeli gadatsema romels jobi imito ro qvela gadatsema romelzets saubrobt chveni menedjmentis chemi chems ar mambopareso chveni menedjmentis dros gaixsna daftianda და ძალიან მოგწონდა, ძალიან გვიყვარდა და ძალიან ვამაყობდი და ის ტელევიზია, რომელიც არის ესე თუ ძალიან მოწონდა ყოველას, მაყურებელს მადლობას ვეუბნები, უნარი გვაქვს რომ კიდე ესეთი იყოს და შევინარჩუნოთ. ჩვენ არსად არ წავსულვართ ყოველ შემთხვევაში და ცხადია, თითეული გადაწყვეტილება ჩვენთვის იქნებოდა მტკივნეული, მაგრამ რაღაც კრიტერიუმზე უნდა დავდგარიყავით. Imis გათვალისწინებით რომ პირველი ეთერის 25%-ის გარე წარმოება ეს არის ჩვენი ვალდებულება საკანონმდებლო და კანონის დარღვევას თქვენ თუ აპირებთ, არ ვიცი, მე არ ვაპირებ. ბიუჯეტის 10% ის რო კანონი შეგვეცვალა და ტელეფილმებში უნდა წავიდეს, მე მგონი ყოველთვის ცნობილია და ეს ახალი ნორმა არ არის. გადაცემები, რომელიც და კრიტერიუმსაც ვიტყვი, როგორ შევარჩიე და საინვესტიციო თანხა და ფინანსური დანახარჯი. პირველი, რაც ვქენით, გავაჩერეთ ყველა ხას უსვამ, ტელესკოლით უნდა დავიწყო, იმიტომ რომ თუ კი რამეს ვეწინააღმდეგებოდი და ჩემთვის არ ძალიან მძიმე, იმიტომ რომ იქნება რომ ტელესკოლა გაიხსნა და ჩემ დროს ტელესკოლა დაიხურა, ჩემთვის ძალიან მძიმეა. ყველა ძალიან მოგწონდა ეს პროექტი, მაგრამ ყოველს დიდი თანხა იქიდან გამოთავისუფდა, რომელიც ტექნიკური თანხა, სატელიტის და ანძის ხარჯი დაახლოებით მილიონი ლარი. და ადამიანებს მადლობა კიდევ აქედან, იმიტომ რომ მართლა სიცოცხლის რისკის ფასად იმ დროს გააკეთეს ის, რაც გააკეთეს. შემდეგ ყველა ჩანაწერი გადაცემა დაიხურა, ყველა განურჩევლად რაიმე მიკერძოებისა, ვის რა მოწონს, მესმის გემოვნება, მაგრამ ყველა, რადგან ვათავისუფლებდით მათ შორის მივლინების ხარჯს, რომელიც საკავად მსხვილია, რა თქმა უნდა, ადამიანები, ოპერატორები, მემონტაჟეები და ასე შემდეგ. დავიტოვეთ ლაივ გადაცემების ჩანაწერები მხოლოდ ერთი მიზნით, რადგან ჩვენ გვაქვს დიახვალდებულებები, მათ შორის პროგრამული პრიორიტეტები და ლაივ გადაცემების გარეშე ჩვენ ამას უბრალოდ ვერ შევძლებთ, იმიტომ რომ ეს თემები, სტუმრები უნდა შევიყვანოთ. მით უფრო ამასაც ვიტყვი, რომ სტუდიურ გადაცემებს დავიტოვეთ, სტუდიური გადაცემების რამდენიმე სტუდიური გადაცემები, რადგან ხარჯი ერთია, როდესაც სტუდია ინთება შუქი. ამ დეტალებშიც თუ გნებავთ შემოგყვებით, რუსოც აქ არის და კიდევ უფრო უკეთესად დამეხმარება. და აუთსორსები პირველ რიგში დავიწყეთ მათთან საუბარი, აბსოლუტურად ყველა კომპანია შეეცვალა პირობა. ვიღაცასთან შეჩერდა ხელშეკრულება, რადგან ამაზე მაგალითად დიდი ხანი ვსაუბრობდით და ვიცოდით, რომ ეს ადრე თუ გვიან დადგებოდა ხარჯ არაეფექტურობის გამო. დანარჩენებთან დღემდე მიმდინარეობს მოლაპარაკება. Minimum შემიძლია გითხრათ, რომ ბიუჯეტი ყოველას უნდა ხევდება ან რაოდენობაში პატარავდება. ის რომ რომელიმე არ ყოველას ეხება, აბსოლუტურად ყოველას, თუმცა პრინციპი ყოველა ჩანაწერი გადაცემა პირველ არხს დროებით აღარ აქვს. მე მგონი ეს პრინციპი გასაგებია. ფიქსირებული ხარჯები და ვასრულებ, ფიქსირებული ხარჯები და 24 წლის ბიუჯეტი ასე გამოიყურება დღეს. Minus 820 000 ლარი არის სხვაობა, თუმცა ეს გვაქვს, ის დავასრულებ, მალე ვასრულებ, ძალიან აღარ დაგღლით 820 000 ლარი, რომელსაც ვფიქრობთ, რომ საინვესტიციო სპორტული წელი მოდის, ბევრი სპორტული ღონისძიება გვაქვს და შეგვიძლია ამის დაბალანსება. აქვე ხაზი უნდა გაუსვა, რომ სახელფასო ამ წლების მანძილზე 20 წლიდან დავიწყეთ, რადგან 20 წლიდან ხას უსვებ, ამ ტელევიზიაში დაიწყო ხელფასების მომანტება. მანამდე ვინც მუშაობდით და დიდი გამოცდილება გვაქვს, მუშაობდით, მანამდე ესეთი პრაქტიკა არ ყოფილა. Ну არ ყოფილა და აი ვინც გვიყურებს, დაგვეთანხმება. იმ ფონზე, როდესაც გავყინეთ საოპერაციო ხარჯი, თქვით რომ და ჩვენ HR-ს მადლობა, HR პოლიტიკა განვახორციელეთ ისეთი, რომ რეგრესულია ეს და ამას აუცილებლად უნდა მიაგ, ვისაც აინტერესებს და უნდა რომ გაიგოს, გაიგებს. 4.412.000 ლარი გავზარდეთ ხელფასი იმ დროს, როცა მინიმალურზე გვყავს დაყვანილი თანამშრომლების რაოდენობა. 1000 თანამშრომელი 2-3 არხისთვის
ორი რადიო სადგურისთვის და უდიდესი ვებ პლატფორმისთვის თავისი ერთი TV Play-ით შევადა რო სხვა კომერციულ მედიას აქ შეგვიძლია შედარება ადვილად გავაკეთოთ ეს ინფორმაცია ყოველას მოგეპოვებად მარე გუგლებელსაც უდავს და დავინახავთ რამდენად ეფექტური იყო ის რასაც დავარქმევთ ხო რეფორმა რომელიც გავატარეთ და ამ სლაიდით განსაკუთრებულად კმაყოფილები ვართ შინაარსობრივი ვალდებულებები და რა დარჩა დარჩა 27 სატელევიზიო გადაცემა 21 რადიო გადაცემა ვებზე არაფერს აღარ საუბრობ იმიტომ რომ მე მგონი ხა ამას აზრი არ აქვს ახალი და მიმდინარე ამბების ბლოგში შემცირდა მივლინებები თან საკმაოდ შევცირდა მათ შორის ადამიანური რესურსი და ეს პროცესი კვლავ გაგრძელდება თუ ხვალიდანაც რო ეს პროცესი არ იქნება მაინც იქნება ეს არ თავდება დღეს და ხვალ გითხარით ლაივ გადაცემების ზოლი შევინარჩუნეთ სტუდიური პირდაპირ და ჩანაწერი გადაცემებზე რაც თქვენით უკვე გითხარით მიმართულების მიხედვით პროგრამული პრიორიტეტები და ამაზე ხშირად საუბრობ და ან ამაზე შევთანხმდებით ან არა ჩვენი ძირითადი საქმიანობა ვინაიდან გადაცემა შინაარსობრივი ვალდებულებები თუ გეგმავთ ბიუჯეტს სხვანაირად ვერ დაუგეგმავთ უბრალოდ არ ვიცით ეგ როგორ უნდა გავაკეთოთ ამ დროისთვის პროგნოზი 24 წლის ასე გამოიყურება იმ პროგრამული პრიორიტეტებს შევასრულებთ აი ამ მოცემულობით თემატურად რა თქმა უნდა ლაივ გადაცემები რომელიც დავიტოვეთ ვიტოვებთ და გავიტანთ თემატურად და თუ შეგვიძლია ვთქვათ ალბათ გეგმა რომელიც გვაქვს ახალ პროექტთან მათ შორის იმ გადაცემებთან რომელიც ცხადია ჩვენ გადაცემები უნდა ვაკეთოთ სხვას ვერაფერს გავაკეთებთ ზაფხული უფრო ოპტიმიストური იქნება და 25 წელი ვეცდებით რომ ვეცდებოდით რომ კიდე უფრო ოპტიმიストური ყოფილიყო ეს არის გეგმა რომელი გეგმითაც წავედით. შემიძლია, რა ვიცი, ბევრი გამომივიდა, მაგრამ ჯობია თუ რომელიმე შეკითხვას კიდევ ვერ გვევიცი პასუხი, შემიძლია ქვეა შეკითხვი, შეიძლება გამორჩა რომელიმე, თუმცა მგონია, რომ დაახლოებით გამოგზავნილი ჰქონდათ საბჭოს წევრებს ეს შეკითხვები და მგონია, რომ ვუპასუხე. თანამშრომლებს თუ ვინმე გვისმენს და ალბათ ყველა საინტერესებდა გვისმენს, ვეტყვი, რომ ნამდვილად ძალიან რთული დღეები კიდე გვაქვს წინ, ეს არ არის მარტივი პროცესი. იყო თუ არა ეს ჩვენი არჩევანი, არ იყო. ეს იყო მოცემულობა და მგონია რომ აი მოცემულობიდან და იმ პასუხისგებლობიდან რომელიც ჩვენ მენეჯმენტს გვაქვს, გამოვედით და გამოვალთ ძალიან ღირსეულად და ყველა იმ გადაცემას რომელიც არ არის ეთერში, ყველაზე მეტად ჩვენ გვწდება გული, არ მგონია რომ ვინმე ჩვენზე მეტად წდებოდეს გული, თუმცა იმედი გვაქვს და დარწმუნებულები ვართ რომ ის რაც შევქმნით ერთხელ, კიდე ვეცდებით რომ შევქმნათ მრავალჯერ. Da, da, s-a zustăblat, bicep șenobis, șenobis, s-a gândit că dau brun de bic, halba tu nu tine atin. E să iei, mi-u că da, imi s-a rațari, s-a nu is, ar mi-u eba, mi-u și pus da, ca să gebi aru, ar gai zrte ba, da, e să ții cogatua li stine buli, șenobis, șenobloba, s-a da, ca și rebit. Me gulis cop imas rom, ca operațiu harge bidan, ta ca unda ca avide sikit. Anu, ert-ert, unișnulovane, s-a gândit că prioritate, rața, conda, ceuenda, are ert-ert, gvisa obri, amis ta obaze, dar s-o reta mi toma samo za hut milion, ze nak lebat, arșeit, lebo da, tu enes are ert-ert, lagini, nișna, ca ce s-o dome, pse ro. Am șem treba și agar ik neboda sag marisi, ahali șenobis, șenoblobis tu istanka, tu ik neboda samo za hut milion ze naklebi, misi girebuleva da se ga ik ideboda. Ehla ari samo za hut milion, asi atasi da vicitro gargoeuli grafiki carsebobs am tanhebis, ase vicitro barsebobs grafiki kreditis gastumrebis. Am orice list ce ne-ar ține ba, am tanhis, rad țaris, este tot hutsta, huti milion, ora s-a urbut sta ori atasi. Im sa operație harge bit, im ce ne-a bis, ce ne-a blobis, parav stuara, dar aime saptre, homarșe, cuneba, dar ce ne-a zăut, hit, eli, erteti, umnișnelovane, si celi, va cam toal sa zresit, gada sulis, toal sa zresit. Egari, ყველაზე მნიშვნელოვანი ექნება, იმიტომ რომ ის გათვალისწინებული, ეს ხო ერთი გეგმა თუ არ დაინახე, ნუ გამორიცხულია, ჩვენ ხო ამას მესმის რომ იქ შეიძლება კითხვა ვიღაცამ და რო არ გაზდილიყო,
Da, vicodit rău, izdebă, da, imitor, prognozi, ca trebuie prognozi scareșe, ciuensho, erta de tic, magali nahtomi, sada, smoktu pandemia, am cuanaș, izd magali nahtomi, kleba și ca uite, imitor, inflația, ca ciueneti slide, sada, ciuens ga gudzur, da, ciuens, ertmeneti, ho da, balansa, zusta, da, ai tu nahau, cipși, matematica, ho, uculelia, da, balansa, zusta, tisnațil, amito. Gegmis națiul și gaguic irteba, ratkma unda, ce mtuis idealuri, ce mtuis ro, es gegma arkono, da, saertot, rogor șeile baromeli me gadece mi stahurua, gdome boda, da, tu moguinde boda, ce ta suana irat gawa, ca te vedeta, saertot, politicurim dgeneli, ake dan gamomak, imitor, saertot gamomak, imitor, verhutebitan, arcert, gadece marari politicuri, da, izveric neboda, politicuri nișni ce pasebul, imitor, ce mtan, es. Ახალ და მიმდინარე ამბებს ზე როყოფილი იყო შეიძლება და აკამაჩი შემოსულიყავი და აკამაჩიც არ შემოვდივარ რა თქმა უნდა არ გვინდოდა და ეს ცოტა სხვანაირად ქონდა დაგეგმილი როგორ უნდა გადაგვეტანა ახალი გადაცემები თუმცა 28 წელს მაინც ყველა ვერ გადავიდა და თუმცა სხვა გეგმით ადღეში დავიგეგმეთ ისე როგორც დავიგეგმეთ რა ეხლა ამ მომენტისთვის პროგნოზი ცოტა რთულია რადგან დამოკიდებულია მაგალითად რაც ფიქსირებული თანხებია უკვე ვიცით პროგნოზირებულია ნახევარი გადახთილია ან შენობლობის შემთხვევაში ფორმაურია მოტანილი და გადაიხდება, მაგრამ მაგალითად გადასვლის პროექტის Big Moose რო ვეძახით, სადაც დღეს 3 მილიონ ნახევარი ევრო გვაქვს ფასი DGG-ს გარეშე. Მე არ ვიცი ამას რა შეიძლება, ანუ ეხლა ბაზრის კვლევაზე ვარ და ფასების დაწევაზე ვარ და შეიძლება კიდე მოგვიწიოს ახლავე გეუნებით საოპერაციო ხარჯისდან წამოსვლა და მთელი წელი გაგრძელდება და ესეთი დრამატული მე მგონი ამ დრომდე ესე არ ყოფილა, ცვლილებები გაგრძელდება და რა თქმა უნდა ეს ადამიანებსაც შეეხება. რთულია, მაგრამ ესა რეალობა. Და იმ ეს რეალობა, რომელიცაც ჩვენ წინაშე დავდექით, ეს არ იყო ჩვენი არჩევანი, ამას ხაზს უსმევს, იყო მოცემულობა და ეს არ იყო გეგმა. Და ვერ იქნებოდა. Და ეს ჩემთვისაც ახალი რეალობაა და მეც არ ვიცი ამას ვაგრძელებ თუ არა. Ამიტომ მეც მაგ შეკითხვები, ამას ვაგრძელებ თუ არა. Ერთი და დავაზუსტებ თუ შეიძლება თქვენ პოლიტიკური მდგენელი ახსენეთ. Მე მაგალითად როდესაც ამის თაობაზე რაღაც განცხადებები მესმოდა, არ ვიცი ვისაც როგორ უნდა ისე გაიგოს, თუ გადაცემები პოლიტიკური ნიშნით დაიხურა, ეს გადაცემები თქვენი ან ბატონი ვასილის დირექტორობის დროს შეიქმნა და მაშინ გამოდის რომ პოლიტიკური ნიშნით შეიქმნა. Ну, ახლა სხვა ლოგიკა მე მგონი აქ არ არის. Გადაცემა რომ ხო, აი ეს უბრალოდ მე ამ თემაზე აღარ გავაგრძელებ და იმიტომ რაკი არის. შეკითხები თუ არა? Ar არის შეკითხები. Დანეთ. Ესე იგი, ვიდრე რაღაც მოსაზრებებს გამოთქვამდე ამ სიტუაციაზე და რაც ქალბატონ თინავძანა იმ შეფასებებთან დაკავშირებითაც ბუნებრივია, მე ამ ძალიან მნიშვნელოვნად ვთვლი, რომ უნდა გამოვეხმაუროთ ყველაფერს, მე კითხვები მექნებოდა მანამდე. Აი, რაც თქვენ ძანეთ, ქალბატონ თინა, რაღაც გარკვეული რაოდენობა დაიხურა, გარკვეულ ტიპის, მაგალითად სტუდიური და რაღაც დარჩა, განახევრდება, ლაივი დარჩა, ჩანაწერები დაიხურა ამ შემდეგ. აი ამისი ასე ვთქვათ აღწერა ალბათ არსებობს, მესმის თქვენ როგორც თქვით, რომ ცოტა დრო იყო, 10 დღე იყო და რაღაცა. Თუ არის შესაძლებელი, რომ აი ეს ყველაფერი რაც ახლა თქვენ მოყევით წერილობითი ფორმით გაგცეთ ამაზე პასუხიც და უბრალოდ პასუხი გაგცეთ, ეს ცოტა ცუდი ფორმა, გამოგვიგზავნოთ რაღაც ანგარიში თან ეს რაც ახლა თქვენ მოყევით ყველაფერი რომ დაწერილი სახით გამოგვიგზავნოთ, რომ ჩვენ კონდეს საშუალება შევხედოთ ამ დოკუმენტს. თუ არის შესაძლებელი და დანარჩენს მე მოგახსენებთ, ეს ერთი კითხვა მაქვს. შეიძლება? ხო, ესე თუ არის შესაძლებელი, რომ დროზე მივიღოთ ეს ინფორმაცია ოღონ წერილობითი ფორმით. Slide-ია თავიდან ბოლომდე. Რა ინფორმაციას მე მაშინ ესე ვქნათ, რომ ვინაიდან. ბატონო, იმიტომ თქვენ slide-თან ერთად რაღაც დამატებითაც ისაუბრებთ და თქვენ რასაც ჩათვლით საჭიროთ, ახლა ეს პასუხები კითხვებზეც იყო და ეს რომ გამოგვიგზავნოთ წერილობითი ფორმით თუ არ შესაძლებელი. Რა პრინციპი დავხურეთ, რა პრინციპი წავედით? Არა, მარტო ის რაც მოყევით, რაღაცა დავუშვათ თანხები, რა დაიხურა, რა არ დაიხურა და შემდეგ რაღაც რაოდენობრივი მაჩვენებელი, რა არჩევა ეს ყველაფერი რომ მოგწეროთ თუ არ შესაძლებელი, რომ მარტო
se piri formit roari cu se snat cum. Mă caută un tiet, ignem gamovit anul slaidat, gada seme bis biugeti, tliana tanu, hoela gada seme bis biugeti, salsak e romelic, dai hura romelic, ardai hura da, trezas funcționirebs da, ma urebel sa zuana hota, cuen taurc unde tro, a carconat grimic erzoebas. Ai gamovit anul tavit, o sutavit, am bolom de eșeu, hedot, hoela ma urebel, smenel ma nahos, anul ra principit. Șeircea esa tu is gadacema dasakhurat, mashi rodesats vici chven ro garkveuli gadacemebi upro iapia vidre darcheli gadacemebi. Khoda agvixenit ratom darcha erti da rato daikhura meore. Me ara makaraneri damarzqnebeli, aranari arts logika, arts gatulebi, arts monatsemebi, araferi arasebo. Gvachvene, tu sheba gamovitanot da ხაბატონმა თინათინმა მოგვაწოდოს ეხა ეს ინფორმაცია. Რომ უნდა ვთქვათ, რომ საიტს მე როგორც ვიცი, ყველა გადაცემის ბიუჯეტია და რადიო თავისუფლებამ გამოიტანა კიდევაც ყველა გადაცემის. მოვიტანოთ და გამიხილოთ თქვენთან ერთად ხაბატონსა და ხაბატონ თინათინთან მაგ ეს შეკითხვა როგორც დირექტორთან. კი ბატონო, მე უფრო დაწვრილებით გიპასუხებთ, უბრალოდ ვისაც კითხვა გაქვთ, მათ შორის ზაზა და თქვენ. მე მინდა რომ თქვენ ეხა ვუყურებდეთ რიცხვებს და ამ რიცხვების მიხედვით ვჯელობდეთ, რატო დაიხურა ერთი გადაცემა, რატო დარჩა მე ორი გადაცემა, რომელიც უფრო ძვირია ბიუჯეტურად. Მე ბატონი თავმჯდომარე ინტერესს უსწრებს აბუნჯესაც. ისევ კითხავთ, მე ბატონო ლაშა. Წარსული გამოსცა, მე ვცდილობ მაქსიმალურად მოვერგო თქვენს ერთ დასმულ და თქვენს ინიციატივას. Მაგრამ ჩემს ცდილობასაც შეიძლება ზღარი კონდეს, ხო, გუწყვეთ, კაი ბატონო, აი რა კონკრეტულად რა მინდა იქნება მითხრა, მე ვერ ვიგებ ხა ქეთა და გადაცემების ბიუჯეტები გამოვიტანო, განვიხილოთ საჯაროც ახალხოთ, რატო დაიხურა ერთი, რატო არ დაიხურა მეორე, ეს ვნახოთ. მე ესე იგი უნდა გითხრათ, რომ ერთი წამი თუ შე მომიშვით ეწოთეთ ბიუჯეტი გამოვიტანოთ. შეიძლება რომ მეტი დამატებითი გასასახი არ ქონდეს ადამიანს, ვის დააკმაყოფილა, ვის არ დააკმაყოფილა, ეს სხვა საკითხია, მაგრამ ადამიანი ვარი და მე ვგიტყვი ტონის აწევის გარეშე და ყოველგვარი მის გარეშე კიდე დაიცვას თანაჩენი, ხა თუ უნდა ჩვენ ესე გაცემოს პასუხს და შეიძლება მიაჩნია ადამიანს, რომ პასუხი გაცა. მე ჩვენ ყველას გადავწყვეტ, ცხობი ცხოვართ ადამიანები, ხო ეს განუწყვეტ ხო ვერ იქნება. ეხლა შეიძლება ციფრებს უნდა გითხრათ, ეს პასუხია, რომ ბიუჯეტი არ არის საიდუმლო დოკუმენტი და ნებისმიერ თქვენთანგან შეგიძლიათ ჩახედოთ და აიღოთ ნებისმიერი ციფრი. Ეს არ არის აუცილებელი ამისთვის, ეს დაბალყოფილია, რომ გინდა თუ არა ამე ვინმე მოგაწოდოს. Tu îmi ar chiar să ხლა ეს მისი პრობლემა. Შემდეგი ამა უპასუხეთ ისე ხალხო. Აა, თუ შეიძლება ვიპასუხოთ, იმიტომ რომ დავამატებ. ძირითადად. Ხარა შეიძლება ვწუთი, რუსო მანგალაძე, რუსო მანგალაძე არის დირექტორი და ეს მენეჯერის გადასაწყვეტია, რომელიც აგიწყს, ვიწყვეთ. სიამოვნებით, უპასუხებ და მე მგონი მაქსიმალურად ვეცდები ინტერესი დავაკმაყოფილო, იმიტომ რომ ჩემს ბლოგზე მოდით ასე ვთქვათ, მოხდა ძირითადად რა და პირველ რიგში მაპატიეთ ცოტა ზედმეტად აღელვებისაგან, იმიტომ რომ ძალიან მძიმე დღეებს გავდივარ და ძალიან რთულია. ეს გადაცემები სხვას არ გაუხსნია და ჩვენ გავხსენით ეს გადაცემები და რომ მოგწონდა, იმიტომ იყო ეთერში და კიდევ დიდხანს იქნებოდა ეთერში და ამას ისიც მოწყობს, რომ წინა ბიუჯეტში რომელიც წარმოადგენთ, ის გადაცემები ყველა ჩასმული იყო აბსოლუტურად ბიუჯეტში და პირიქით რაღაცა განვითარებაზე, ოდნო ფორმატის შეცვლაზე და ამ მხრივ ჯგუფთან ერთად მუშაობდით. ანუ მოულოდნელი იყო ეს უყოლაფერი. დავდექით იმ ამოცანის წინაშე, რომ ეს თანხა არის რაღაცნაირად ამ რაღაც პრინციპზე ხო უნდა დადგე. ეხლა ერთ გორგილაძე მოსწოს, მეორეს ჰოპლა მოსწოს, მესამეს ფერმა გადასარევი გადაცემა და ნატალია და დათუნა, აქ იყო ბიუჯეტი, რა თქმა უნდა, ფინანსურ სამსახურთან ერთად, რომ ჩანაწერი გადაცემები, ანუ სტუდიური გადაცემები და ეს სტუდიური გადაცემები ძირითადად არის ერთ სტუდიაში მიმდინარეობს, იტვირთება ცე სტუდია, ერთი ჯგუფი ოპერატორების ლაივ გადაცემების და ამ ლაივ გადაცემებს შეიძლება ქრონომეტრაჟს გაუზარდო, რომ ეს ვალდებულებები, რომელიც ჩვენ არავინ არ მოგვიხსნა, უნდა შევასრულოთ, ჩავდოთ ამ ლაივ გადაცემებში. მეტიც, სათითაოდ მივდივართ ლაივ გადაცემებში, რომ ვთქვათ, მივლინების ნაწილს, რის საშუალებასაც მოგცემს, იქაც მოვაკლოთ რა. Ну, ფერმა, ჰოპლა, ეს დიდი მივლინებები იყო, ვთქვათ, აკ, ანუ ჩანაწერი გადაცემები წავედით. ეხლა კითხვა უნდა დაისვას წესით, რომ მაგალითად ჩანაწერი გადაცემა არის პატა ქურდაძის გადაცემა. Სტუდიური ჩანაწერი არის
არის აქ გარე, იმიტომ რომ ნახეთ, გარე ჩანაწერებზე როცა იყო საუბარი, იქ არის იმ ოპერატორის დაზოგვა, მემონტაჟის დაზოგვა და ასე შემდეგ. პატაკურდაძის შემთხვევაში ხო ინდივიდუალურად წავედი და ვიყავით ასეთი პრინციპით, რომ რაც შეიძლება მეტი გადაცემა გადაგვირჩეს, რომ იქნებ რაღაცა ხო უნდა იყოს ეთერში. პატაკურდაძის გადაცემაში უნდა ვთქვათ, რომ მან ნუ ორი ადამიანის ხელფასია ძირითადად, დანარჩენი არის არტეს ფილმები ძირითადად, რაც არის უკვე შესყიდული, ანუ მთელი წლის მანძილზე ის ხარჯი უკვე გაწეულია. როდესაც საუბარი არის დიდ ბიუჯეტიაზე, ერთ-ერთი ძალიან მაღალბიუჯეტიანი პროექტი ჩვენი არის წიგნების თარო. წიგნების თარო გადაგვირჩა და მასაც ძალიან ბევრი ურეკავს, იმიტომ რომ ეხლა რაც გავა 24 წელში სასკოლო, ხო, ის უკვე ჩაწერილია და მისი თავის კემბრიჯის პრიზით უკვე ხარჯი გაწეულია. ანუ გადაგვირჩა ამ შემთხვევაში წიგნების თარო. რაც შეეხება აუთსორსზე, ეხლა არც მინდა ხმამაღლა ვთქვა რა საფრთხე ემუქრება სერიალს, იმიტომ რომ მეორე ნაკადი არის და რაღაცეები კიდევ ვერ ვთქვით, მაგრამ დღევანდელი მონაცემებით აი იმ 10%-ში თუ გავიყვანთ ჩვენ სერიალის, აი ეს კიდევ არ ვიცით რა იქნება. ასევე არის მასტერშეფი. ნუ მასტერშეფი რო ცალსახად ერთი დარჩება, მე შეგვიძლია ვთქვათ, მაგრამ მასტერშეფი იღებს თანხას, ტოვებს მოგებას და ვთქვათ ამ კუთხით მივდივართ. აი ამ პრინციპზე არის, რომ რაც შეიძლება მეტი, მინდა გიპასუხო, იმიტომ რომ მე ძალიან გულიმტკივა დათო გორგილაძის გადაცემაზე. იმიტომ რომ მე ვიყავი სამხატვრო საბჭოს ხელმძღვანელი, როდესაც ერთხმად დავამტკიცეთ ეს გადაცემა, ამდენი ხანი ეთერში იყო და მეტიც, კაცო, დათო საკეთ თვითონ დამემოწმება, როდესაც აპრილიდან დილის გადაცემიდან ეთერიდან ადგომა და წასულა უნდა და ლაივში რო ყოფილიყო, მუხლებში ჩაუვარდი, ვეხვეწე, ვემუდარე, ოღონდ სეზონის ბოლომდეო და პირობა, რა თქვა, კაი, სეზონის ბოლომდეო და მერე წავალო. სუმთლად პირდაპირ ეთერი გქონდა მისთვის დათმობილი, რომელ ჩანაწერზე არის საერთოდ საუბარი და აბსოლუტურად ყველაფერი შეეძლო, ხო? ეხლა სკოჩს ვერ ავაკრავდი პირდაპირ ეთერში, თუმცა მას ის გააჩა, რომ არასოდეს მას პირდაპირ ეთერი არ გამოუყენებია ისე, როგორც არ უნდა გამოეყენებინა და ასე შემდეგ. ანუ ის, რომ ეხლა რაღაცა პოვდა 2 წლის წინ, როგორ ხსენით, ეგ გადაცემა იგივე პოლიტიკურ ხასიათზე და იგივე გემოვნებაზე იყო, როდესაც გავხსენით. თუმცა ანუ აბსურდულია ეხლა რაღაცა ის იგივე ეხლა ჰოპლაზე ეხლა გადაირი ჰოპლას ისეთი პროდიუსერი ყავს და აქ პირად სენტიმენტებიც ავიღო ჩვენი მეგობრები არიან ეს გადაცემა როგორ პროდიუსერსა ძალიან რთულია იშოვო იმიტომ რომ თეატრი ასე იცოდეს და კინო ასე იცოდეს მეტის ჟურნალისტის ჩვენა გაგვიჭირდა ვინც სესილია თაყაიშვილი და ისიც ის რა ქვია სერგო ზაქარიაძე დღევანდელ ჭირს ნუ ჭირს ამ ახალგაზრდებში რა ესე მაგრამ ნუ რაღაცები დავხურეთ. ფერმა ეხლა ვფიქრობ თუ ფერმა რუბრიკის სახით მაინც სიუჟეტად მაინც რაღაცა შევინწრო. ფერმა ხო უნდა გქონდეს როგორ შეიძლება საზოგადოებრივ მაუწყებელზე თქვათ არ იყოს სოფლის მეურნეობაზე. ეს არის ესეთი სიტუაცია და რაც შეეხება ხო დღისკოდთან დაკავშირებით მანამდეც გქონდა საუბარი შეცვლაზე დღისკოდის თავიდან ბოლომდე ჯგუფმაც იცოდა საუბრობდით იმაზე რომ შეიძლება ღამის კოდი დავარქვათ და დღის კვირაში ერთხელ უფრო მსუყე რაღაც გადაცემა და იმას ვქნათ დავტოვოთ მაგრამ დღის კოდის ჯგუფი ამ ეტაპზე ასე შევდა ვისაუბრეთ რომ ამ ეტაპზე რადგანა ესეთ იმის ფუფუნება რომ კიდე ერთი გადაცემა ესე დატოვოთ ან იქ საკმაოდ დიდი ჯგუფი იყო დღის კოდი და მსუყე ბიუჯეტი ქონდა თუმცა აქვე უნდა ვთქვა ერთი რაღაც რომ ნატალია დათუნა, ხო, აუცილებლად უნდა თქვა, რომ ბარემ რაღაცა კითხვები რაც არის, რომ აი რატო დატოვეთ აკუსტიკა? აკუსტიკის ნაწილი სტუდიურია, მაგრამ ნახეთ ჩვენ ესეთი სამი მუსიკალური გადაცემა გქონდა არხზე. ნატალია დათუნა, რანინა და ეს იყო აკუსტიკა, ეს არის აკუსტიკა. არა, ვერ შევაერთებთ, ეხლა გეტყვით რატო. ნატალია დათუნა, რომელიც ერთი წელიც არ გავიდა და რომ მოგწონდა, იმიტომ გავხსენით, ხო? 24 წლის ბიუჯეტში უკვე 700,000 გვიჯდებოდა. აქედან 400,000 არის მარტო დღიური დასაქმებები, ანუ მუსიკოსებს, რასაც ვუხდით, რომლებიც ასრულებენ იქ, იმიტომ რომ ეს მუსიკა იცით, რომ ძვირიანი სიამოვნება. Ну, მივხვდით, რომ ამას ვერ წევთ. რანინა უკვე კონკურსია ჩატარებული, ხო, ბოლო ის არის ბავშვები არჩეული და ბრენდი არის და საბავშვო მეტი არაფერი არხზე არ გვაქვს. ამიტომ რანინა კაი დავტოვეთ და რანინა 10 ეპიზოდია მთავრდება და გამოდიოდა რომ არხზე არც ერთი მუსიკალური გადაცემა აღარ გვაქვს. ამ პრინციპით ერთი ხომ უნდა გქონდეს დავტოვეთ აკუსტიკა, რომელიც მართლა ამარხის ბრენდი არის ამდენი წლის განმავლობაში, რომ ერთი მუსიკალური გადაცემა მაინც ყოფილიყო. ამ პრინციპით წავედით, ასე რომ ჩვენ ძალიან გული გწყდება ნატალია დათუნაზე. ერთი წელი გადის თებერვალში, რაც ეს გადაცემა არსებობდა, მაგრამ
ეს მონაცემთა რაც შეეხება ტელესკოლას, ახლა მართლა ისეთ სენტიმენტები გვაქვს, ახლა პირველი დღიდან სხვა რომ იმის, რა ვიცი, პიცის რეცეპტებს ერთმანეთს უზიარებდა ონლაინ და ამისაც ეშინოდა და ჩვენ აქ მუშაობდით და ვაკეთებდით. Da, იმ ბავშვებს არის ერთი უნდა ვთქვა კიდე, რაღაც გადაცემებში ახალ ბიუჯეტს და პირველ ბიუჯეტი რო შემოგიტანეთ, იქ იყო რომ რომელიღაც გადაცემაში იქ ჟურნალისტი გვჭირდებოდა დამატება. Იქ რაღაც სეგმენტ ტექნიკური პროდიუსერი ვცდილობთ რომ რა თქმა უნდა ეს ჩაიხსნა ეს ყველაფერი რომ შიგნით თითოეული ადამიანის უნარების მიხედვით რომ მაქსიმალურად მეტი ადამიანი და პროფესიონალი შევინარჩუნოთ. Გვერწმუნეთ ძალიან რთულ ამბავს გავდივართ. Კარგი, მადლობთ მეგონი, შეკითხები ამოწურულია და აზრის გამოთქმის რეჟიმში გადავიდეთ. ეხლა და უფრო თქვენ პატივიცეთ და თვითო გამოსვლა, ნუ ესე თუ აუცილებელი არა შემდეგ. კიდე შეკითხვა თუ შეიძლება და ბატონო. კარგი, კიდე შეკითხვა. გიგიცვეთ? ხო, მე მგონი ჯობია რომ დავსვათ კითხვები, რამდენი ხანიც იქნება, ჯობია იყოს, იმიტომ რომ მე თუ კითხვა მაქვს, მე მაქვს უფლება დავსვათ. დავშვით კითხვები, ვიგართოთ. სხვასო აქვს, სხვასაც უნდა მიცეთ აგი შესაძლებლობა. Საოპერაციო ხარჯებთან დაკავშირებით, ქალბატონო თინა ბძანა, თქვენც ახსენეთ, რომ 6 მილიონი ნახევარი არის სხვაობა. ეს სხვაობა ძირითადად ამ შემთხვევაში შექმნა ალბათ ფილმების 90%-მა ერთი ალბათ, ხო? მაგან არ შეგვიქმნა ეგ პრობლემა, არც დაუშვათ აჭარის ტელევიზიის ნაწილმა შექმნა პრობლემა. Ანუ თქვენ ამბობთ საპროგნოზო რაც იყო GDP-ს დასთან დაკავშირებით, ფიქრობდით უბრალოდ ის ზდა 6 მილიონიანი ზუსტად ამაზე, ხო საუბარი? კი, ამაზე ვსაუბრობ, იმიტომ ვისაუბრებ ძელვადიან კონტექსტზე, რომ 15 ნოემბერს თუ ვიცოდით, რომ 91 მილიონი ქონდა და თქვენ შემოგიტანეთ ეს 91 მილიონზე დაგეგმილი საოპერაციო ხარჯი პლუს საინვესტიციო, რომელიც ცალკე ბიუჯეტია. როგორ გვეცოდინებოდა ის 6,633,000 შექმნა მხოლოდ ბიუჯეტის ცვლილება. მხოლოდ. ასე გები და დარჩენილი არსებული გადაცემები, რომელიც არის, რომელიც არსებულ ბიუჯეტშია. ამიტომ დავსვი ხა შეკითხვა, არსებული რაც არის ის თქვენ ზრდის ნაწილში როგორ ქონდათ გათვალისწინებული? ზრდის ნაწილში ქონდა გათვალისწინებული ბევრი ახალი გადაცემა, რომელიც იმ ბიუჯეტში ჩემოტანილი იყო. ასე გები, ანუ არსებული გადაცემები არსებულები რჩებოდა, პლუს ემატებოდა ორი ახალი ქართული სერიალი და პლუს ორი ახალი გადაცემა, სამი თუ არ ვწდები, ერთი საბავშვო. პლუს ტელესკოლაზე ვაპირებდით რაღაც ახალი საგამთებლო ოლიმპიადის ჩატარებას, რომელიც არ ვიცი როგორ ჩავატარებ. ხადია. კარგი. 6 მილიონი ლარი მიდიოდა არა საინვესტიციო ნაწილში, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს ფაქტია, თქვენთან შემოტანილი ბიუჯეტია, და ეს პროტოკოლია, ეს დოკუმენტები აგზის. მიდიოდა საინვესტიციო ნაწილში, მათ შორის ხელფასების გარკვეულ ზდაში, იმიტომ რომ არ ყოფილა წელი. მიდიოდა თუ არ მიდიოდა? მიდიოდა. ის არ მიდიოდა კაპიტალურ ხარჯში, ის მიდიოდა საოპერაციო ხარჯში. საოპერაციო ხარჯში გულისხმობთ ადამიანებს, ხელფასებს და ახალ პროექტებს. კარგი. შეკითხები არის კიდევ? რაღაც კი არა რაღაც ორ წუთიანი მიმაში ხუნებით არა ფაქტობრივად წუთი კი ბატონო ყველას მოგცეთ მაგრამ თანმიმდევრობი დავიწყოთ ესე თქვენ შეგდება და ყველა გამოვხატოთ აზრი თუ რაღაც აუცილებელი იქნება დაზუსტებისთვის ხა მართლა დაუსრულებლად რა ვიყოთ აქ და თან ყველა შევძლო ყველას აქვს ალბათ სურვილი დაახლოებით ესე 5 წუთით რო გავცოცოთ რეგლამენტი ალბათ ეს არის ხო ნორმალურია ჩემთვის კი კი ბატონო მაქსიმუმ 5 წუთი თქვათ ესე რა ბატონოთი არიანს რამდენიმეჯერ მახსენეთ მაგაზე მინუტა პასუხისგაცემა პირველ რიგში პრაქტიკულად იმ ბიუჯეტის არსებული მოდელით რა ფორმითაც მივიღეთ და აქ გამოხმაურებაზე და მხარდაჭერაზე იყო ღია კომპლიმენტი ვთქვი და იქამდეც არ თქვენთან არ მქონია ნამდვილად საუბარი თუმცა ბორდის ხვაწევრებთანაც როგორც არაფორმალურად ასევე ძალიან საჯაროდ ჩემი პოზიცია ამაზე ცნობილი იყო და არ ვიცი მათ შორის ამ ბიუჯეტის დამტკიცებით რაც ახსენე რა იყო мотиваცია, მე მგონი ღია არის და ჩემი პოზიცია და არა მხოლოდ ჩემი, ანუ მგონია რომ აქ რაღაცა მინიმუმ ბორჩი ვინც ვიყავით, ერთ უნება იყო ეგეთი წარმოდგენა მაქვს, არ მინდა რომ მქონდეს. ამიტომ აქ არანაირი რაღაცა კითხვის ნიშნები არ მინდა რომ თუნდაც რაღაცნაირად ახლა ვინც გვიყურებს ჩემსკენ ან რაღაცა რომელიმე იმისგან იყო, თუმცა ყველა თავისას იყოს. მეორე საერთ შეეხება, ამდენად დავადასტურებ სამწლიანი ურთიერთობის განმავლობაში არ ქონია კომუნიკაციის პრობლემა, ბევრი კრიზისი იყო ან ისეთი საკითხი რაც
საზოგადოებისთვის საინტერესო აღმოჩნდა, ამაზე სულ ქონდა კომუნიკაცია, თუმცა ამ ნაწილში გამიჭირდება იმის მიღება, რომ კითხვა, ანუ მე არ მოვედი და კითხვა არ დავსვი, იმიტომ რომ მე მგონია და აი რაც უფრო მარტივი ფორმულირება რო გავაკეთო. მსგავსი პრეზენტაცია ჩემი აზრით უნდა მომხდარიყო წინა ბიუჯეტის ასე თქვა დამტკიცებამდე, ან შეიძლებოდა თუკი პირობითად ამ ვიღაცისთვის არ იყო ცნობილი, რომ გადაცემა იხურებოდა ანტოლებდა, თუნდაც არაფორმალური სახით ყოფილიყო, რადგანაც რაღაც სიურპრიზი არ ყოფილიყო. ამ სახით შეიძლება პირობითად ვთქვა, მე რაღაცა კითხვა გამომჩა, ან უნდა დამესვა, ან ასევე მიიღო, თუმცა მე ასევე მგონია, რომ ადმინისტრაციის გარკვეულ მარტო მე ხوار ვარ, ანუ გვიყურებს ადამიანები, ხვები არიან, პასუხისგებლობა რომ მათ შორის ესეთ ცვლილებებზე მგონია, რომ ამ სახის პრეზენტაცია, რაც ჩემთვის მაგალითად სიახლე იყო ის, რომ პრინციპი იყო სტუდიური ასე თქვა ჩანაწერები, რაც არ ვიცოდი, არ ვამბობ, რომ ეს რაღაც ან ცუდი, ან კარგია, მივიღე ეს სიახლე და ამაზე შეიძლება ჩემი რეაქცია მქონდეს. ანუ აი იყო, ანუ შემიძლია ვთქვა, რომ ჩემს შემთხვევაში და არ ამგონია მარტო მე ყოფილიყავი, იყო გარკვეული ვაკუუმი ამასთან დაკავშირებით. ხო, ამ ორ საკითხზე მინდოდა ამ შემთხვევაში ასე ვთქვათ გამოხმაურება, იმიტომ რომ რადგანაც მახსენეთ მაღაზია იყო დანარჩენი პრინციპში, რადგანაც შემახსენა რომ წერილობით რაღაც მათ შორის ეს პროგნოზები და ეს ასე ვთქვათ მოდელი იქნება გადმოგზავნილი, გადავხედავ და თუკი რამე ასე ვთქვათ აზრი გამიშდება, მე მგონი მომავალ შემილია რომ ამას ეკითხა ჩაინიშნო ერთიანად გაცეთ, რომ ეს განუწყვეტლივი გამოიწვევს მე ახალ კითხვას, მე დაზუსტებას ერთიანად, იმიტომ რომ მე მგონი ნათელია და ის პასუხი იქნება რა პასუხიც არის, იმაზე მეტი ვერ იქნება. Tu schoas arac, ai bătut. Pirul lic și meț minda tu gigive tkoa, rac, atona zazam, zana rom. Tu eseti, aset quat, probleme bi iho, da, tkoen, imdena tu lat hedaut, am problema s ro. კითხვასაც კი სვამთ, გააგრძელებ თუ არა, ან ზოგადად როგორ იქნება თქვენი მდგომარეობა და როგორ გააგრძელებთ მუშაობას, რაც აბსოლუტურად კარგად მესმის, მაშინ მე მგონი ჯობდა თქვენ ეს გულახდილად, გულცველად გეთქვათ ბორდისთვის, თუ საჭირო იყო როგორ ღია რეჟიმი არ გჭირდებოდა, დაგვეხურა რეჟიმი და დაგველაპარაკა ამის თაობაზე. Da tu arsebos dgesats da me mgonia ro arsebos dgesats ras problemebi romlis gadaqveta chemia ze svanairadat sheizleba da sheizleba me vtsdebode ro svanairad sheizleba magra me mgonia ro sheizleba svanairad gadaqveta mashin jobda chven ese gvelaparaka da qopiliqon doba realurat sazogadoebrivi mauqeblis bordis mimarda ais biudzheti rogor tsarmogvidginet egre auna tsarmogvidginat me amitom ვერ მივიღებ იმ არგუმენტებს, რომ რატო ვერ ჩაიხედეთ და ჩავიხედეთ ქალბატონ თინა და კიდე ბევრი რამე დავინახე იმ ბიუჯეტში. უბრალოდ მე თქვენ რამდენიმე შეკითხვა დაგისვი, თქვენ ამ კითხვაზე პასუხი არ გამეცით. ძალიან წუხვალ სხვათაშორის ამის თაობაზე, იმიტომ რომ როცა თქვენ ამბობთ, რომ პრობლემა არ ქონდათ, თქვენს არ ქონდათ პრობლემა მაგალითად ჩემთან და გეთქვათ, რომ ესეთი რთული ვითარება მე ყოველთვის ვარ გახსნილი და თქვენ ეს ძალიან კარგად იცით და ყოველთვის ხარს უჭერდი თქვენს იდეებს, ძალიან ხშირად სწორ იდეებს და აქედან გამომდინარე იქი დაგიბრუნებთ მაგ კითხვას. თქვენ შეგეძლო და თქვენ ვალდებულიც კი იყავით, რომ გაგეკეთებინათ ეს და არ აღმოჩენილიყავით ყველანი ერთად აი ამ ძალიან უხერხულ სიტუაციაში, რომელშიც ნამდვილად აღმოჩნდით რა. ეხლა რატო გედავებოდით მე და რა არის ამ ბიუჯეტთან დაკავშირებით, ეხლა კიდევ ერთხელ გავმარტოთ. ეს თქვენი ადმინისტრაციის მიერ გამოგზავნილი დოკუმენტია, რომელიც ჩვენ დავამტკიცეთ ივლისში წელს, რაც ნიშნავს თუ იმას, თუ როგორი წესით უნდა მოხდეს ბიუჯეტის შემოტანა. მივხვდით იმისა, რომ მე მესმის იყო ძალიან კრიტიკული ვითარება, დრო იყო ცოტა, მაგრამ აქ წერია ის, თუ როგორი სტრუქტურა უნდა იყოს ბიუჯეტის. მე რამდენჯერმე შეკითხვა დავსვი, მაგალითად რატომ არ არის პროგრამული პრიორიტეტების მიხედვით წარმოდგენილი ეს ბიუჯეტი? რატომ არ არის სტრუქტურული ერთეულების მიერ წარმოდგენილი ბიუჯეტი და ასე შემდეგ? თქვენ ეს დანართები რომ დაგერთოთ, მაშინ ბუნებრივია უფრო მეტი საქმიანი შეკითხვა დადგებოდა. აი ეს დოკუმენტი არის სავალდებულო, ქალბატონო თინა, ჩვენთვის. და ეს არ არის მარტივი ამბავი, ეს უნდა შესრულდეს, როგორი კრიტიკული სიტუაციაც არ უნდა იყოს.
იქნე ვინმე მედავება. მაშინ რატო ამტკიცებთ? აი ბატონო ვასილმა თქვა რომ რაღაცა პრინციპები უნდა მივიღოთო. მიღებული გვაქვს ეს პრინციპები, აგერ არის ეს პრინციპი. მე კითხები დავსვი, პასუხები ვერ მივიღე, იმიტომ რომ იმ დოკუმენტში რომელიც გამოაგზავნეთ არ იყო ეს. მე რა ვთქვი მე? არა, მე თქვენ არ გეკითხეთ. მეორე საკითხი. არა, მომიყვანეთ რაღაც ის. ხო, თქვენ ძანეთ თუ მაშინ კითხვა დასვით, რომ რაღაც პრინციპები უნდა კონდესო და აგერ არის დოკუმენტი, რომელშიც არის ეს განსაზღვრული თუ რა დონეზე. კითხვა ხო, რომ ახსენე რა კითხვა დასვით და სად დასვით დეტალურად. წინა შეხვედრაზე თქვენ ძანეთ, რომ უნდა ეგ არსებობდესო ეგეთი პრინციპებიო, ჩამოყალიბებულიო და მე გეუბნებით, რომ არის მეთქე ეგეთი პრინციპები, რომ შეგახსენე. მე გითხარით, ეხა შეიძლება მე აზრი ვერ გავომაკე ხარ. კარგით, მაშინ მე დავაზუსტებ ჩემი დრო, რომ ზედმეტად არა. კიდე აი რა დაირღვა პროგრამა მოვლი პრიორიტეტებთან და ბოდიში ბატონ ვასილ დავასრულე თუ შეიძლება უკაცრავა თუ თუ ხო გასაგებია მიიღებიანეთ ბოდიში გიხდით რა კი ბატონო ესე იგი ჩვენი ვალია დავიცვათ პროგრამული პრიორიტეტები და სხვათა შორის პროგრამული პრიორიტეტები შედგება რამდენიმე ნაწილისგან მათ შორის რაც თქვენ ზანეთ თემატური პრიორიტეტები ასევე არის სამოქმედო პრიორიტეტები რა წერია აი ამ დოკუმენტში, რომელიც ჩვენთვის არის როგორც კონსტიტუცია. აგერ ახსენეს, ბატონ გიას უყურებ, აგერ ტელესკოლა. ტელესკოლაზე თქვენ გაქვთ სხვა დავალება. თქვენ სულ ცოტა ეს მაინც უნდა გეთქვათ ჩვენთვის. და აქ წერია, რომ ტელესკოლის როგორც საგანმანათლებლო შემეცნებითი პლატფორმის კონცეფციის შემუშავება და გამითარების გეგმის მომზადება. ეს ნიშნავს, რომ ხელი ვერ უნდა ვახლოთ ტელესკოლას თუ არ არის ბორდის თანხმობა, იმიტომ ბორდმა განსაზღვრა ეს თავის პროგრამულ პრიორიტეტებში. არც ერთი სხვაში 1-2-ა სადღაც ნახსენებ. არავის არ მიუხედავთ იმისა, რომ მილიონი ლარი ღირს, მიუხედავთ იმისა, რომ გათავისუფლდა ბიუჯეტი, ეს უნდა გეთქვათ. ეს უნდა გეთქვათ ჩვენთვის, რომ აი ტელესკოლა, რომელიც თქვენ დაამტკიცეთ პროგრამულ პრიორიტეტებში, აი რა უკნა იზოლებული ვარ და მაშინ შევსულიდით ამ დოკუმენტს თუ ჩავთulidit საჭიროდ ან ვიტყოდით რომ იქნებ სხვა გზა მოუძებნოთ არ ქონდა თქვენ ამის უფლება ელემენტად აგერ არის დოკუმენტი რომლის მიხედვითაც ეს ეხა ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ იცი რა ქვეყანა თავზე გვექცევა და არც ის დებულება მაინტერესებს რომელიც ბორდმა დაამტკიცა როგორი უნდა იყოს სტრუქტურა ბიუჯეტის არც თქვენ დაამტკიცებული პროგრამული პრიორიტეტი მაინტერესებს საერთოდ არ მაინტერესებს არაფერი იმიტომ რომ გამოვალი მდგომარეობა კი ბატონო არის ლოგიკა მაგაში მაგრამ მე მაგ ლოგიკას ნამდვილად ვერ მივიღებ, იმიტომ რომ რისთვის ვარსებობთ აქ, ვერ გვითხარით, შევცვლით და რაღაცა მივიღებთ ამ ფორმაზე არ იქნებოდა ასეთი გაუგებარი და ასეთი რთული ვითარება, ასეთი დაძაბული სიტუაცია საზოგადოებრივ მაუწყებელთან დაკავშირებით, რომელიც მე ვიტყოდი, რომ ძალიან სერიოზული და სერიოზულად დამაზიანებელია მთლიანად საზოგადოებრივი მაუწყებლის რეპუტაციისთვის, იმიტომ რომ გაუგებარი გახდა, არავინ არ იცოდა რა გაუქვდა, რა არ გაუქვდა, ზოგმა პოლიტიკური ნიშნით გაუქვდა, იზახი ზოგი არ გაუქვდა რა და ძალიან რთული ვითარება შეიქმნა. ერთ რამეში გეთანხმებით იმაში, რომ პარლამენტმა მართლაც მიიღო თქვენ როგორ ძანეთ ძალიან ძიმე და რაღაც ამანგრევდაო ძალიან 15 ნოემბრის ამაში გეთანხმებით მაგრამ იმაში ვერ დაგეთანხმებით, რომ ჩვენ არა მოვიღეთ ხმა. სხვათა შორის იმ კანონ პროექტზე, რომელიც პირველად გამოვიდა, რომელზეც ბევრმა არა მოიღო ხმა, მაშინ ლაპარაკობდი და ეხლაც ვამბობ, რომ ის შესწორებები, რომელიც მიიღეს, არ იყო სწორი, აქაც თქვი და ესეც არ იყო სწორი, რა თქმა უნდა. და არც ის მოდელია სწორი ასეთნაირად რომ მიიღო პარლამენტმა. სხვათა შორის შეიძლება გარკვეულწილად რაღაცა გვეშველ, გადააც ერთი იმითი პატარა ჟანგბადი შემოდის, მაგრამ არც ეს არ იყოს სწორი, იმიტომ რომ მეტი დრო უნდა მიეცათ, რომ არ აღმოჩენილიყო საზოგადოებრივი მაუწყებელი ბატონოვასო, ეხლა თქვენ მოგმართავთ, აი ესეთ უმძიმეს მდგომარეობაში. პარლამენტმა არ მიიღო სწორი გადაწყვეტილება, მას უნდა მიეცა დრო საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის, რომ არ დაენგრია ეხლა ესეთი გადაცემები, რომელიც არის მონაპოვარის ბოდიში დავასრულე, მონაპოვარია საზოგადოებრივი მომართავთ ერთ ინტერესებს. მე იმიტომ მოგმართავთ, რომ თქვენ მოგმართავთ, იმიტომ თქვენ ხართ თავჟომა და ვიციო თქვენი ყავი ჩართული როგორღაც გეშველათ ამ სიტუაციისთვის და იმიტომ მოგმართავთ. და თუ ცდები რამეს მითხარით, თქვენ მონაწილეობდით ამ პროცესში, როგორც მე ვიცი, პარლამენტთან მოლაპარაკებაში. ცდებით? ცდები? არ მონაწილეობდით? არა, პროცესში მონაწილეობდით, თქვენ რო თვალ ცდებიო და ამაში მონაწილეობდით, მაგრამ რასაც ამოთ იმაში ცდები. რაში ცდები? მე რომ მომართავთ. თქვენ რომ მოგმართავთ? ჩართული რა, ჩართული ვიყავ, შესაძლებელი დაგვარათ. აბა ვის მომართო? რა პარლამენტს უნდა მიმართოთ? პარლამენტს ბევრჯერ მიმართე მე სხვა შორის. ხო და იქ უნდა გააგზავნოთ ეს. ო, იქ არა, მე მომაგებია. კანონი არ მოგწოდა, მე მომართავ და ბატონო ვასი, ეხლა ნუ დავობთ რაღაცა ისეთ საკითხებზე, რომელიც არსებითი არ არის. მე გითხარ, თქვენ მონაწილეობდით ამ პროცესში რა.
თქვენ მონაწილეობდით ამ პროცესში? წინა ჯერზე აგერთელი რაღაცა მადლობები გიხადა ერთ-ერთმა ჩვენმა კოლეგამ და კი ბატონო, გიხადათ, როგორც აი ამის ასე თქვათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი აქტორი, რომელმაც შეძლო და რაღაცა ეს მოატრიალა ეს სიტუაცია. Მაგრამ მე კი ბატონო, მაგრამ საქმე რა არის ცით? ეს გადაწყვეტილება არ ვარგა. Არ ვარგა, იმიტომ რომ ახლა მე რასაც ვისმენ, ჩვენ შეგვიძლია გავიღიმოთ ბატონოს, ძალიან გვიხდება ხანდახან ღიმილი, მაგრამ არ ვარგა ეს გადაწყვეტილება. Არც ის გადაწყვეტილება ვარგო და წინა ბორძე რო დავდა, ესე იგი ვერაფერი ვერ გავიგე. კი არ მეღიმება უკვე. ძალიან მეცინება რო გისმენთ. გეცინებათ? არა, ძალიან მწარეთ. თან თქვენ ყალბ პათეტიკაზე რო იცოდეთ. მე როგორ ყალბ პათეტიკაზე? აი თავს რო იცხელებთ ძალით. ვინის ხელს არ მოგწოთ ახლა დღეს აღმოაჩინეთ? თქვენ ცოტა სიტყვები შეარჩიეთ რა, ბატონო ვასილ რა. ახლა აქ რო გიცხეთ. სიტყვები შეარჩიეთ თქვენ. გააცდა ძალიან გთხოვთ შეარჩიეთ სიტყვები. გააგრძელეთ. არ მოგეწოთ ცხელი თუ შეარჩიეთ. არა, სიტყვები რა და ყალბი პათეტიკა ვის არ საერთოდ? თელი იმის მანძილზე ხა ასეთ რეჟიმში გადავიდეთ თქვენ? თან ძალიან კარგად იცი საზოგადოება. ძალიან კარგად იცი. გადადით. ხო. არა, თქვენ გინდათ გადაგვიყვანოთ და მერე გითხრათ რომ დესტრუქციულები არიან გვიღაცეები და თქვენ გადაგყავთ ამ პათეტიკა ამ იმაში გაუთავებლად გადაგყავთ ამ იმაში რა. თქვენ მასახელებთ განუწყვეტილ და რა? მე გასახელებთ, იმიტომ რომ მონაწილეობდი და საკითხი ეხება საკანონმდებლო საკითხებს, საკანონმდებლო ამბებს რა. მე მეტი სათქმელი არა მაქვს, კიდევ ერთხელ ვიმეორებ რა, როდესაც არსებობს ბორდი და ასეთი კრიტიკული სიტუაცია, უნდა უთხრათ ბორდს თავიდანვე ის რაც ხდება, რომ იქნებ მოგვეძებნა ერთობლივად უკეთესი გამოსავალი. რეპლიკა გინდათ? კი, არა, უბრალოდ რაღაც მაყურებელია და არ ვაპირებ ახლა ამ გავაერთიანებ ამ შეკითხვას. პირველი არ დავიწყებ. მე მგონი რაც ვისაუბრე ის თავიდან უნდა დავიწყო, რომ ეს არ ეხება დღე, ხო, არ ეხება ერთ კრიზისს, ეს ეხება ახალ მოცემულობას, რომელიც გვაქვს. ვისთვის რა უნდა გვეთქვა? არ ვიცი, ორივე ბიუჯეტი იყო შემოტანილი და თქვენი ხედავდი 7 მილიონ ლარს წითლად. არ იყო შემოტანილი, როგორც წესე მე გითხარით, ქალბატონო, ბუდი გიხდით. ბიუჯეტ გითხეთ, რა შეიცვალათ, გითხარით მეთქი და ნარატიულ ნაწილში უნდა დაგეწერათ. დავასრულებ ნარატიულ ნაწილში. დიახ, უნდა დაგეწერათ, უნდა ახსნათ. უნდა ახსნათ ეგ რასაკითხებია და ესე კი არ უნდა იყოს რაღაცა. მინიშნებებით კი არ უნდა ელაპარაკოთ ბორს. უნდა ახსნათ. არ საუბრობ, მინიშნებებით საუბრობ. არა, პირდაპირ საუბრობ, ყოველთვის გულწრფელად საუბრობ და ყოველთვის პირდა. მაშინ მე ესე მგონია და მერეც ყველა ჩვენ თქვენ შეგიძლიათ რომ დაითხოვოთ გენერალური დირექტორი და მე შემოვალ ამ წინადადებით, იმიტომ რომ მე მაგე არ მითქოს ხო? არა, ერთი წუთი. თურმე ჩვენ ბიუჯეტი, რომელიც მივიღეთ, როგორც მივიღეთ და შემოგიტანეთ, როგორც შემოგიტანეთ, თურმე დარღვევებით ნარატიული ნაწილი შემოგიტანია. ეგ რომელსაც თქვენ ახლა კითხულობთ ხმამაღლა და გამოთქვით, ეგეც ჩვენი დაწერილია, ჩვენი შეთანხმება და ჩვენი შემოტანილია. ის სამწლიანი ბიუჯეტი დავასრულებ, რომელიც თქვენი პირადად თქვენი ინიციატივა, სწორედ თქვენი სამწლიანი ბიუჯეტი დაგვიმტკიცეთ და ზუსტად იცოდეთ, რას ვაკეთებთ და რას არა. ის რომ ჩვენ სხვადასხვა ტელეკომპანიებიდან ვიგებდეთ და ჩემი თანამშრომლები, სანამე აქ დირექტორი ვარ, იგებდეს სააგენტოთი, რომელიმე ბორდის წევრით, ვინმეს მესიჯით, მისი შრომითი პირობების და ხელშეკრულების გარეშე, მე ამას არ დაუშვებ არასდროს, იმიტომ რომ მე გენერალური დირექტორი ვარ დროებით, თინათინ ბერძენიშვილი ვარ მთელი ცხოვრება. ამას არ დაუშვებ, ეხლა თქვენ რამდენიც მე არ უნდა მესაუბროთ. იმიტომ რომ პირველი არის ჩემთვის ადამიანი, ჩემი თანამშრომელი და ყველა სხვა დანარჩენი ლირიკა, როგორი ნარატივით ბიუჯეტი ადღეში გაკეთებული უნდა შემოგვეტანა. ის რომ რატო არ მოითხოვოთ ფინანსური კონსულტანტი, როდესაც დაინახეთ რომ ბიუჯეტი არის განსხვავებული, რა დანახვა უნდა და როცა პარლამენტმა გითხრა ამბავი, შეგიძლიათ მოკლედ თქვათ გასაგებია ამბავი და ბიუჯეტი შემოტანილი. ამბავი არიწოდით რა? გაციეტონი? რა ამბავი არიწოდით? მითხარი მე რატონით ვილაპარაკებ, მე ვიცი რა ამბავი არიწოდით. თქვენ რა პრობლემები გაქვს? პრობლემები ვის აქვს? ეთყობა ზე. პრობლემები ვის აქვს? ეთყობა ზე. ფსიქიკური პრობლემები გაქვს ბატონო? მე კარგი, მე მაქვს ფსიქიკური პრობლემები, გეკითხე. მე მაქვს ფსიქიკური პრობლემები. წესიერად შენ ვილაპარაკე ყოველთვის. ეხლა კი არა, სულ გესმის? გამოავლინე თავი და მე რაც გამოავლინე, იცის ჩემ მამაყურებელმა ვინა ვარ და რა ვარ? შენ ილაპარაკე ჩემთან, ჩემს კოლეგებთან, ჩემს კოლეგებთან ვრდილობით ილაპარაკე. მამაყურებელია, რომელიც შენ გიხსნის ფასს, რომელიც არ გეკუთ
ამოდის პრინციპში, რომ ნულოვანი რეიტინგი გაქვს. შენ ჩემს კოლეგებთან ძალიან გთხოვ, მილაპარაკე ზრდილობიანად. შენზე დახარჯული ფული არის წყალში გადაყრილი ფული. შენზე დახარჯული რა არის? შენზე დახარჯული რა არის? შენ გაკონტროლებ და ყოველთვის რას მაკონტროლებ? შენ რა უნდა გამაკონტროლო? ნოლი ხარ. შეხარ ნოლი, გესმის? გიორგი. აი ამისი გადაცემა რატო არის დარჩენილი არხზე? რატო არის ამის გადაცემა არხზე? რატო არის დამისამუდეთ გიჯის გადაცემას რა უნდა არხზე? მაინტერესებს ეს. შენ რომ მოგეშალოს ნერვები იმიტო. აა თურმე რაში იხდის გადასახადის გადამხდელი მეგობრებო? ფულს თურმე იხდის? აი გვიმრაძის გადაცემაში იმისთვის რომ მე ამეშალოს ნერვები. ოჩა, ბრავო. მოდი გავაგრძელებ. ბრავო. ძალიან უხერხულია მე მგონი ეს. სამართლიანი. ისა კაბატონი გაიტყვით კიდე თუ დასრულეთ. მოგეთ, მე მინდა ვთქვა რომ კაბატონ რუსუდანი არ უცი აქ თუ არ. ანუ თიკო, ესე კაბატონ თინათინ და კაბატონ რუსუდან საუბედუროდ ფუნქცია რომელიც საზოგადოებრივ მაუწყებელს ქონდა აქვს და უნდა ქონდეს აი ამ მთელი გადაჯგუფებებით, გადაცემების შემცირებით და ასე შემდეგ ერთგვარად დაეკარგა და არხი არის საოცრად დაზიანებული და არ ვიცი, ალბათ წლები დაჭირდება იმ ნდობის რაღაცა მარცვლების დაგროვებას, რომელიც ამ არხს ბოლო დროს ხათაშორის იწებდა ამოსვლას რაღაცა ხდებოდა და ინტერესიდან ნდობის რაღაცა ელემენტები ჩნდებოდა ამ არხის მიმართ. მიუხედავთ იმისა, რომ ესეთი ელემენტები, როგორც გვიმრაძეა, არხს უკარგავდნენ რეიტინგს და აი ამ ცვლილებებმა ძალიან მნიშვნელოვნად დააზიანა არხი და რაღა ერთგვარად ფუნქციაც და ძალიან შეუმცირა და ეს არის სავალალო ამბავი და კიდე ვერ გავიგე, არ თუ შეიძლება წარმოუდგინეთ ხალხს აინტერესებს ბიუჯეტების გაანალიზი, რის საფუძველზე იხურება ეს გადაცემა და არ იხურება მეორე გადაცემა. ამაზე ხალხს აინტერესებს პასუხი. არის ძალიან წვავე რეაქცია. ხალხი არის აღშფოთებული და ითხოვს პასუხებს. თქვენ თუ ამას ვერ გძნობთ, ძალიან ცუდია ეს და ოდესღაც ალბათ გამოიჩენს ეს სადღაც რაღაც სიტუაციებში თავს. და აი ეს მინდოდა მეთქვა, რომ აბსოლუტურად, ანუ თქვენ კლავაც ამტკიცებთ, რომ ჩვენთვის არაფერი არ უნდა გეთქვათ საუბედუროდ, ანუ აი ამ პოზიციაზე დგახართ, რომ ჩვენთვის არ უნდა გეთქვათ, რომ რვა გადაცემას ხურავთ არხზე და აი ეს არის თქვენი დამოკიდებულება ჩვენს მიმართ. აი ეს არის უბედურება, რომელიც არაფერი ნდობა ძალიან მნიშვნელოვნად შემცირებულია ჩვენ შორის და სამომავლოდ არ ვიცი რა აღადგენს ამ სიტუაციას. მადლობა. ბელა. ძალიან ნამდვილად რთული პერიოდია. ყველასთვის, მათ შორის მეურვეებისთვის და როდესაც გაჟღერდა ტელევიზიით ჩვენ გავიგეთ ნამდვილად პირველი არხით მეც გავიგეს ცვლილებები რაც შევიდა. მე მგონი ჩვენი ყველა სვალი იყო არა დავლოდებოდით ვინ გამოგვიძახებდა და დაგვიძახებდა და განხილვა როდის დაიწყებოდა ამ საკითხის, არამედ ყველა სვალდებულება იყო რომ ჩვენ თვითონ მოვსულვიყავით, ან დაგვერეკა, ან გვეკითხნა რას ვაკეთებთ, რას ვაპირებთ და რა გეგმა გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მეურვეები და ეს არის ძირითადი ჩვენი ამოსავალი, მე მგონი, ხო? იმიტომ რომ ის რაც ხდება საზოგადოებრივ მაუწყებელში, ეს ყველა საკითხი ჩვენ გვეხება და ჩვენ უნდა გამოვიჩინოთ ინიციატივა და არ ველოდებოდეთ ვინ დაგვიძახებს და შეგვახვედრებს არ შეგვახვედრებს. ეს ჩემი პოზიცია. მეორე, ბიუჯეტი ყოველწლიურად როგორც იყო წარმოდგენილი, ისე იყო. მესმის რომ ძალიან ადღიან ვადაში ძალიან რთული და მოსალოდნელიც იყო და მე მქონდა კომუნიკაცია და ნაწილობრივ არ ვიცოდი რომელი გადაცემები დაიხურებოდა, მაგრამ ვიცოდი რომ აისახებოდა გადაცემებზე ეს ყველაფერი შემცირება და სარედაქციო პოლიტიკაში ნამდვილად ვერ შევიდოდი. თავარი იყო ჩემთვის რომ პროგრამული პრიორიტეტები ყოფილიყო დაცული. საგამთლებლო ნაწილში, როდესაც წინა დღეებში გავიგე რომ ტელესკოლა იხურებოდა, მე მქონდა ამაზე საუბარი,
კითხე და მითხრეს, რომ საგანმანათლებლო ნაწილი იქნება დაფარული პირველი არხის მეშვეობით, იმიტომ რომ რაღაცა გადაცემები იქნება, რომელიც შეავსებს ამ მიმართულებასაც. Da, ar vici, albat upro ertoblivat, unda mivudget, imitorom tavari dres, mesmit zalian rtulia. Me absolut urat ver, me martla ver shevarchevdi gadatsemas, romeli sheileba aise gashvebuliqo, an dakhuruliqo, imitoro zhan rtulia da mesmis ro es adamianebi romlevits ushualot elaparakebian am gadatsemebs am adamianebs ჯოჯოხეთს გადიან ნამდვილად, ძალიან რთულია. Მე მაგალითად ვერ შევარჩევდი ვერც ერთ გადაცემას, იმიტომ რომ ჩემთვის ყველა გადაცემა არის ღირებული, საინტერესო და ვერ ვიტყვი რომელია უკეთესი ან რომელია უარესი. Da, isi tunda da gvaxsovdes rom saredaktsio politikashi shesva bordis tsevrebis upleba ar aris shinarsobriv natsilshits chven ver chaverevit ase ghiadro utkhrat es gadatsema dakhuret is gadatsema datovet an romeli shegvizlia i vtkvat titeulma chvengvan chvenganma romel sheuzlia tkvas ro modit es gadatsema davtovot da is davkhurot me ver vizam amas Amito mesmis ro zalyan rtulia, magram is rom daqebuli sakme da akhali televiziis shenoba is rom unda dasruldes, ashendes da miviqvanot bolomde. Ეს ხო ფაქტია და ამას ვერ ვუარყოფთ. ამიტომ იმის ნაცვლად რომ ეხლა ვიკამათოთ და ერთმანეთს თითი შეუშვიროთ და დავიწყოთ იმაზე საუბარი, ვინ არის დამნაშავე, ვინ არ არის. ჯობდა რომ ერთად შევკრებივიყავით, ყველამ გამოგვეჩინა ჩვენი ინიციატივა, გამოგვეხატა, მოვსულვიყავით და ეს გზები, გამოსავალის გზები ერთად გვეპოვა. არ ვიცი, მაპატიათ, მაგრამ ასეთ გარემოში მუშაობა ძალიან რთულია და მე მგონი დამღუპველიც არის და დესტრუქციულიც არის, იმიტომ რომ ერთმანეთს რაღაცაში ვდებთ ბრალს, მაპატიეთ ემოციური გამოსვლის. თამილა. მე გახლავართ მოქმედი ჟურნალისტი ვიყავი 31 წლის განმავლობაში, პლუს 4 წელი მრჩეველთა საბჭოს წევრი. იცით რა, ჩემთვის აი ასე, ქალბატონმა თინამ რომ წარმოადგინა ეს პრობლემა, პროცესი, რა ვიცი, მოცემულობა, რაც გინდათ ის დაარქვით. მე ვამბობ, მე ვეთანხმები მას, რომ ეს არის მოცემულობა, ეს არის რეალობა, ხო? ჩემთვის ასე რო წარმოედგინა, რომელიმე დირექტორს და ასე აეხსნა იმ რეორგანიზაციების დროს, რაც ხდებოდა, ვთქვათ, აჭარის ტელევიზიასა და რადიოში, ძალიან ბედნიერი ვიქნებოდი. ქალი ლამის ტიროდა დირექტორი, იმიტომ რომ ნერვიულობდა იმ პროცესზე, რაც დღეს ხდება საზოგადოებრივ მაუწყებელში. Mesmis me misi, mesmis rusudanisats da icit ra chven vitsodit ar vitsodit, kho, ratkma unda rogtsodno da ragatsaebi upro uketesi iqo, magram khvtebodit ro mis puli tanxa 6 million ragats ro ezera sadgatsidan unda dafaruliqo, faktia ro mashin unda agvete kha albat gangachis ari, kho, tken akhla rasats ambobt. Არ ვიცი, მე გავიგე ყველაფერი, რაც ქალბატონმა თინამ თქვა, გავიგე ჩაწერილი გადაცემების და პირდაპირი გადაცემების გადანაწილების არსიც და აზრიც და დავინახე ისიც, რომ 70 მილიონი რჩება 2026 წელს. ეს არის ყველაზე ცუდი ალბათ ამ მოცემულობაში, რაც დავინახეთ. თორ ახლა რაზე ვჩხუბობთ, ეს არ არის მნიშვნელოვანი. 2026 წელს რა გვექნება, ეს არის მნიშვნელოვანი. Minda kidev ertkhel davitsqo madlobit da sameuro sabchos tavshdomares rogort sameuro sabcho da sabchosgan uplevo mosilebebit aghchurvil pirs da general direktors romelsats kanonis mikhedvit aks tsarmomadgelobit uplevo mosileba mesame pirebtan urtiertobashi წარმოადგენდეს საზოგადოებრივ მაუწყებელს, მადლობა გადაუხადო იმისთვის, რომ პარლამენტთან ინტენსიურად იმუშავეს და რასაც აპირებდნენ, იმაზე უკეთესი, თუმცა რაც მანამდე იყო, იმაზე უარესი ვარიანტი მაინც სადღაც საშუალო ვარიანტი მივიღეთ ჩვენ. ძალიან დიდი მნიშვნელობა ქონდა და მე ფიქრობ, რომ ქალბატონმა თინათინმა აღნიშნა, რომ ბევრი არ ახსოვს ისე, რომ პირველ მეორე მოსმენით მიღებული კანონის შემდგომ შეიცვალა და უკვე სხვა, ასე ვთქვათ, წესი
და არის ამ კანონში ჩაწერილი, მაგრამ მე ასევე მგონია როგორც ინსტიტუტების პატივისცემელი ადამიანი ამას ისე ვამბობ და პირველად არ აღნიშნავ ამას რომ ინსტიტუტებს პატივისცემ უმაღლესმა საკანონმდებლო ორგანომ საზოგადოებრივი მაუწყებლის მიმართ პირდაპირ ვამბობ უპატივცემულობა გამოიჩინა სერიოზული უპატივცემულობა რომ თუნდაც ჩვენ პარლამენტის მიერ არჩეულ სამეურვეო საბჭოს წევრებს არ შეგვდნენ და რაღაცა ჩვენი მოსაზრებებით გენერალურ დირექტორთან ერთად არ გაიზიარეს. ჩემი აზრით, მომავალში თუ კი რაიმე საკანონმდებლო ცვლილებას დაგეგმავენ, რაც დაუკავშირდება საზოგადოებრივ მაუწყებელს, ეს იქნება კომუნიკაციების შესახებ კანონში თუ სხვა, აუცილებლად უნდა პარლამენტის მიერ არჩეული საბჭოს წევრები ვართ და ამიტომ ჩვენი აზრით უნდა გაითვალისწინონ თუ გვინდა რომ საერთოდ მაუწყებლის თანამშრომლებმაც და მენეჯმენტმაც გაითვალისწინოს ჩვენი აზრი. ეს ერთი საკითხი. მეორე ძალიან კარგი იყო რომ ისე დაემთხვა რა თქმა უნდა ეხლა კანონის გამო კანონში ცვლილებების გამო არ ჩამოსულან ევროპის მაუწყებელთა კავშირის დიდი დელეგაცია სტუმრობდა საქართველოს და ისე დაემთხვა რომ მათაც დაარწმუნეს პარლამენტის თავმჯდომარე შეხვედრის დროს ამ დელეგაციის ხელმძღვანელმა რომ აუცილებელი იყო სხვა გამოსავლის მოძიება და დღეს ჩვენ მივიღეთ ის მდგომარეობა რაც გვაქვს პარლამენტის წევრები ძალიან ტყუილად გვაყვედრიან რაღაცა ამ თანხას კი არ არის პატარა თანხა არ არის პატარა თანხა მაგრამ ეხლა ცოტა შეიძლება უხეშად გამომივიდეს, მაგრამ მაინც ვიტყვი ამას. 1100 თანამშრომელი მუშაობს საზოგადოებრივ მაუწყებელში და ქმნის ზოგისთვის ძალიან მოსაწონს, ზოგისთვის უფრო მეტ სასურველია, უფრო უკეთესი იყოს, ასეთი შეფასებებიც მოგვისმენია, ქმნის ამ პროდუქტს. და მე რაღაც არ ამგონია, რომ პარლამენტში 150 ადამიანზე აპარატის თანამშრომლებს არ ვეხები, რასაკვირველია, უფრო ნაკლები, ასე ვთქვათ, პროფესიონალები არიან თავისი საქმის საზოგადოებრივი მაუწყებლის თანამშრომლები. მე არ ვფიქრობ ესე. და იმ 150 კაცზე 6-ჯერ და 7-ჯერ მეტნი არიან ამ საზოგადოებრივ მაუწყებელში, რომლებიც წლების მანძილზე ემსახურებიან ამ საზოგადოებას. თუ უნდა რომელიმე დაждდეს იმ გადაცემაში და გადაცემა დაიწუნოს და გადაცემის ფორმატი დაიწუნოს და პრიორიტეტების შესრულება დაიწუნოს, მაგრამ ესე მოდგე და აიღო და რაღაცა თანხა მოხსნა, იმიტომ რომ ეხლა ესია საჭირო და თურმე რომელიღაც დეპუტატს აზრად წამოუფოფინდა რომ არ შეიძლება მუშუპზე იყოს მიბმული, ხო უნდა გაითვალისწინო შენობა რომელიც უნდა დამთავრდეს, უნდა აშენდეს. ეს ხო არ არის რაღაცა კონკრეტულ სახელმწიფო დაწესებულებებს რო ადარებდნენ. ეს ხო არ არის ქაღალდის და კალმის შეძენა. ეს ხო არ არის კიდევ ერთი მოსამართლის დამატება საკონსტიტუციო სასამართლოში და იმისთვის მანქანის და მდივნის და თანაშემწის გამოყოფის ხარჯები. ეს არის სატელევიზიო პროდუქტი და სწორედ ამიტომ მოხდა, რომ ჩვენ დღეს ვისმენთ აი ამ მივიღეთ ეს შედეგი და ვისმენთ აი ამ არ ვიცი მე, აი რანაირად შეიძლებოდა რომ ეს ყველაფერი მოესმინა უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოს და ვერ მიხვდარიყვნენ იმდენს რომ ამ გადაწყვეტილების მიღება ეხლა, როდესაც უზარმაზარი პროცესია შენობიდან შენობაში გადასვლის პროცესი, იქნებოდა დამაზიანებელი. რა თქმა უნდა, ეს გამოიწვევდა ბჭყალებში ჩავსვავ, თუგნებავთ ამ სიტყვას, მსხვერპლს, გადაცემების მსხვერპლს. მაგრამ მე მართალი გითხრათ, ვერანაირად ვერ ხედავ პოლიტიკურ მდგენელს ამაში, რა გადაცემა გულდასაწყვეტია ყველა გადაცემის დახურვა. ყველა ეს გადაცემა ზოგი ჩვენი საბჭოს წევრობის პერიოდშია საერთოდ ამ არხზე შექმნილი. მაშინაც როგორ ჩანს პოლიტიკური გადაწყვეტილება იყო ამ გადაცემების შექმნა. თუ კი ეხლა პოლიტიკური გადაწყვეტილება ამ გადაცემის დახურვა. მე მინდა რომ ჩვენ საზოგადოებას ვთხოვოთ და ჩვენ ვართ საზოგადოების წარმომადგენლები. ყველა იმ პროცესს რაც ხდება საზოგადოებრივ მაუწყებელში არამხოლოდ გულისყურით, არამედ გულის ტკივილითაც მოეკიდონ. ეს არის ყველასი ჩვენი პრობლემა, ეს არის უზარმაზარი პრობლემა. ვიღაცას დააკლდება აუტანელი სიმსუბუქე გორგილაძე, ვიღაცას ჰოპლა დააკლდება. მე მესმის კითხულობ საზოგადოების გამოხმაურებებს და თვალყურს ვადევნებ ამას ყველაფერს. ვიღაცას დააკლდება ნატალია და დათუნა. კი, ჩვენც დაგვაკლდება. მაგრამ ჩვენ არ გვინდა რომ ეს პროცესი, რაც არის უზარმაზარი პროცესი, შენობიდან შენობაში გადასვლის პროცესი, ეს პროცესი რაღაცნაირად იმდენად შეფერხდეს და იმდენად პრობლემა შეექმნას, რომ ათეულობით მილიონია უკვე ჩაყრილი აქ. ეს ვერ გაჩერდება. ჩვენ არჩევანი არ აგვაქვს. და რაც თიკომ ქალბატონმა თიკომ თქვა, რომ გარე პროდუქცი, ანუ რაც უნდა დამონტაჟდეს, რაც უნდა მომზადდეს, რასაც მივლინება ჭირდება, რაც ძალიან რთულია და ხარჯიანია, ამ ნიშნით შემცირდა ეს გადაცემები.
რა თქმა უნდა სასურველი იყო ესენიც დარჩენილი იყვნენ და გეგმაში რაც იყო ის ორიც დამატებოდა მაგრამ ნუ არ გამოვიდა ეგ ამბავიდა რა ვქნათ ეხლა ბატონო ლაშა რა ვქნათ არა არა რიტორიკული შეკითხვაა სულაც არ არის შეკითხვა თქვენთან დავამთავრე წყლის ძალა მოგცეთ ღმერთმა შეიძლება ა ა კი ბატონო ბატონო გოგო ა იცით რა შეასაქმე როდესაც არაკმაყოფილებს გენერალური დირექტორი მოთხოვნებს და როდესაც არ მისი განმარტებები არ არის მისაღები ან ბორდის წევრებისთვის მაშინ უნდა ადგეს გენერალური დირექტორის ნდობის საკითხი მე თუ მკითხოთ ხო ეს არ უნდა იწევდეს რაღაცა ესეთ კამაც ან რაღაცას თუ რაღაც არ გვაკმაყოფილებს მაშინ დავაყენოთ საკითხი გენერალური დირექტორი არ შეესაბამება შესაბამისთან აყენებთ ხო საკითხს არა მე არ თავის პროცედურაში ვამბობ რომ ფაქტობრივად ესე უნდა წავიდეს საქმე მე ასე ბატონო თავმჯდომარე მე მგონი ასე უნდა იყოს რომ თუ რაღაც არ გვაკმაყოფილებს არის ამისთვის სპეციალური პროცედურა რომელთაც უნდა გამოგზელოთ ურთიერთობა რომ აი ეს დაძაბულ რაღაცები ნუ მოხსნათ მაშინ რა და უნდა ვიცოდეთ რას ვაკეთებთ როგორ ვაგრძელებთ ვენდობით თუ არა ამ ადამიანს რომ გააგრძელოს მუშაობა თუ არ ვენდობით და მაშინ სხვანაირი პროცედურა უნდა ჩავატაროთ კი ბატონო მადლობა დიახ დიახ კი ბატონო მეც გეტყვით ჩვენს მოსაზრებას პირველ რიგში მინდა ვთქვა რომ ალბათ ჩვენი ბორდი უნდა უჩვენებდეს საზოგადოებას საკითხების უფრო მშვიდად განხილვის მაგალითს ხო შემთხვევაში ჩემი სურვილი ასეთი იქნება რომ ასეთ შეხვედრებზე ძალიან დიდი ცივილკივილი არ იყოს ხოლმე ეს ერთი მეორე აქ რამდენჯერმე ახსენეს სიტყვა მოცემულობა და სიტყვა არჩევანი არჩევანი არსებობს მაშინ როდესაც შენ შეგიძლია შენს გამგებლობაში ყოფი რაღაცა შესაძლებლობებით მიიღო ან ერთი ან მეორე გადაწყვეტილება. როდესაც შენ არჩევანს პრაქტიკულად არ გიტოვებენ, ამაზე აპელირება ძალიან რთული ამბავია და ყოველგვარ ლოგიკას არის მოკლებული. ჩვენ აქ შემოგვიტანეს ამ ცოტა ხანში ორი ბიუჯეტი. მეორე ბიუჯეტში იყო 6.5 მილიონი ლარი, უფრო ნაკლები ვიდრე პირველში. ნათელია რომ ლომის წილი ამისა შეეხებოდა სწორედ იმ ხარჯებს, რაც არის დაკავშირებული გადაცემებთან. აი თიკოც აქ ახსენებდა რომ ჩვენი პროდუქცია გადაცემებია. არა? ეს ნათელი იყო ყველასთვის. ამაზე ახლა დამატებითი კითხვების დასმა აქა მე მგონი არალოგიკურია. მეორე მომენტი. თინათინ ბერძენიშვილმა აქ წარმოადგინა პრეზენტაცია. ჩემი აზრით ეს არის ძალიან დამაჯერებელი პრეზენტაცია. ის ვინც ლანძღავს ტელევიზიას ჩვენსას მიღებული გადაწყვეტილებების გამო ვალდებულია რომ გააბათილოს ეს პრეზენტაცია. თუ ამ პრეზენტაციას ის ვერ გააბათილებს მაშინ სალაპარაკოც არაფერია და საზოგადოებისთვის ყველაფერი თავისთავად ნათელია. მიაქციეთ ყურადღება იმ მოცემულობაში, წაი რა ჩვენ ახლა დღეს გვაქვს. დაგვაკლდა 6.5 მილიონი. აქედან 9.5 მიდიოდა გადაცემებზე. იმ 9.5-შიც კანონით არის გათვალისწინებული რაღაცები, თინათინი ამაზე ლაპარაკობდა, გარეწარმოების 25%, ტელეფილმების 10%, რომელსაც ერთ თეთრსაც ვერ მოაკლებ, იმიტომ რომ კანონი არ უნდა დაარღვიო და უნდა შეასრულო. ასე რომ, არეალი მოქმედების თავისუფლების აქ უკიდურესად დავიწროებული იყო. ახლა ისიც ძალიან ნათელი ხომ არის რომ შენებლობას ახალი ტელევიზიის შენობის და ხელფასებს არც ერთი თეთრი არ მოაკლდება და არც უნდა მოაკლდეს არა ამიტომ როდესაც აქ ზოგიერთები აცხადებენ მე ვკითხულობ ხოლმე ვეცნობი ხან სოციალურ ქსელებში ხან ტელევიზიითაც ვეცნობი ასეთ საუბარს რომ აი ჩვენ ტელევიზიას თურმე ფული არ აკლდება და ეს არის რაღაცა პოლიტიკური მდგენელი თუ პოლიტიკური мотиваციებით მიღებული გადაწყვეტილება. მე ვფიქრობ, რომ ეს მართალი არ არის. კი არ ვფიქრობ, ეს ფაქტია, რომ ეს მართალი არ არის და
ამიტომ ასეთი განცხადებების გაკეთება, ჩემი აზრით, არამთუ ზნეობრივი არ არის, არამედ ელემენტარულად უსინდისობაც არის. Და ეს პირდაპირ უნდა უთხრათ ჩვენ იმ ადამიანებს, რომლებიც აი ესე ულოგიკოდ და ესე უაპელაციოდ ლანძღავენ პირველ არხს და მის ხელმძღვანელებს. მეორე და თუ მესამე უკვე. ჩვენი ტელევიზია არის დამოუკიდებელი. აი ახლა ბოლო დროს მიმდინარე მოვლენების დროსაც გაირკვა, რომ ჩვენ ყველაფერზე თანახმა ვიყავით. მათ შორის იმ გადაცემაში, რომელიც აი იმ დღეს გამართა, როდესაც ეს ძალიან აქტუალური გახდა, იქაც ითქვა, რომ ჩვენ არ მივსტირით რაღაცა თანხებს. ჩვენ პრინციპულად ვიცავთ დამოუკიდებელ ტელევიზიას და ვიღაცას მე მგონი ძალიან ყელში ეჭხირება ეს პირველი არხის დამოუკიდებლობა და ამასაც საზოგადოებამ ყურადღება უნდა მიაქციოს. არავინ არ უნდა ჩაერიოს ამ დამოუკიდებლობაში. Არც პოლიტიკური ნაწილი, ასე ვთქვათ. Და არც ნებისმიერი სხვა, იმიტომ რომ აქ ლაპარაკია როგორც ორგანიზაციულ, ისე ფინანსურ და ისე შემოქმედებით დამოუკიდებლობაზე. ასეთი ჩარევა ელემენტარულად პირველ რიგში ბორდმა უნდა აღკვეთოს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ არჩეული პარლამენტის მიერ საიმისოთ, რომ საზოგადოების ხმა ისმოდეს ყოველ წამში, რაც კი გადაცემა კეთდება ან გადის აი ამ ჩვენს ტელევიზიაში. დღეს ამ ჩვენს ტელევიზიას და ყოველთვისაც გასვლა რო თქვას, თანადგომა სჭირდება და არა ლანძღვა. მე უყურებდი აგერ თინათინ ბერძენიშვილს, რომელსაც კარგახანია უკვე. ვიცნობ, ასე აი აღელვებული, ასე ემოციური, ძალიან იშვიათად მინახავს. ადამიანს ეჩხუბო იმის გამო, რაც პირველ რიგში მას აწუხებს, ეს არის უსინდისობა, კიდევ ერთხელ გამოვიყენებ ამ სიტყვას. ბორდმა, აი ჩვენ სულ ყველამ ერთად, მე ყველას მოუწოდებ ამას, რასაც ახლა აქ ვიტყვი, ჩემი აზრით სრულად უნდა დაიცვას ტელევიზიის დამოუკიდებლობა. ჩვენი ყველა თანამშრომელი უნდა იყოს დარწმუნებული, თინათინ ბერძენიშვილი დაწყებული და არ ვიცი ნებისმიერი ადამიანით დასრულებული, რომ ბორდი მათ თავისუფლებას და პროფესიულ ღირსებას დაიცავს. ეს მათ გარანტირებულად უნდა ესმოდეთ და ჩვენ უნდა ვიყოთ პირველ რიგში ამის გარანტები. მე უცხადებ ძლიერ სოლიდარობას თინათინ ბერძენიშვილს და არხის ყველა თანამშრომელს. მე პირადად, როგორც ერთი წევრი ამ სამეურვეო საბჭოსი, არ დაუშვებ ჩემი ძალა რის შესაძლებლობასაც მომცემს იმას, რომ აი ეს უპრაგონოთო რომ იტყვიან ლანძღავდნენ ჩვენს თანამშრომელს. ჯერ ერთი, იმიტომ რომ ეს წესი არ არის და მეორე, იმიტომ რომ მათ ეს არ დაუმსახურებიათ. თინათინს რაც შეეხება მისი კვალიფიკაციის მენეჯერი, არ ამგონია რომ ძალიან ბევრი იყოს ჩვენს სატელევიზიო სივრცეში. მე ვლაპარაკობ როგორც ორგანიზაციული, ესე შემოქმედებით, ესე ფინანსური თვალსაზრისით და მინდა თინათინს უთხრა, რომ თუ კი დადგება დღესაც, თუ კი დადგება ნდობის საკითხი, მე ვიქნები ერთ-ერთი მათგანი, ვის მას სრულ ნდობას გამოუცხადებს, იმიტომ რომ დღეს ვერ ვხედავ უკეთეს მენეჯერს ჩვენს სატელევიზიო სივრცეში. და ბოლოს, ტელესკოლაზე რო იწებენ ხოლმე რაღაცა ძალიან დიდ მოთქმას. აი ხანდახ მეცინება ხოლმე, ვახსიკოს ჩემს მეგობარს უყურებ და მე ხო ვარ მოწმე იმისა, როგორ იქმნებოდა ეს ტელესკოლა ხალხო. რა ვითარებაში შეიქმნა, სულ ორ კვირაში როგორ აეწყო, რამდენი რამ ფუნქცია აიღო თავის თავზე. ბევრი აკრიტიკებდა, ბევრს მოსწონდა, ეს ცოცხალი პროცესი იყო. მე რაღაც მომენტში ამან თავისი თავი, ასე ვთქვათ, ამოწურა და უკვე იყო ლაპარაკი იმაზე, აი ჩვენი გადაწყვეტილებაც ამაზე მიანიშნებდა, რომ ახალი ფორმატი უნდა გაგვიაზრებინა ტელესკოლის. კი ბატონო, მე ძალიან დიდი გულშემატკივარი ვარ ამ ტელესკოლის, როგორ შეიძლება რომ არ ვიყო. დავით ჩემი ყველაზე დიდი გულშემატკივარი ვარ ამ გადაცემის, რა? მაგრამ ჩვენ უნდა ამოვიდეთ ჩვენი შესაძლებლობებიდან. რა გვაქვს? უახლოეს ხანს უნდა ვიფიქროთ იმაზე, ბატონო ვასილ, ალბათ უნდა ვიფიქროთ უახლოეს ხანს იმაზე, რომ აკაც ითქვა ესა, რომ ჩვენს პრიორიტეტებს და კანონით განსაზღვრულ ჩვენს ვალდებულებებს ცხადია ზურგს არ უჩვენებთ. ეს ყველაფერი უცილობლად შესრულდება. ის ფუნქციები, რაც ჰქონდათ ამ გადაცემებს, შესაძლოა ნაწილობრივ სხვა გადაცემებმა ან სხვა ფორმატებმა იტვირთონ. უახლოეს ხანს ჩვენ რთული პერიოდი გველის, მაგრამ ასევე უნდა უთხრათ ჩვენს მაყურებელს, რომ ის გადაცემები, რომლებიც შესაძლოა დღეს აღარ არის და ასევე ის ფუნქციები, რომელიც ჩვენ
პირდაპირ კანონით გვაქვს განსაზღვრული, აუცილებლად მიიღებს თავის ახალ ხასიათს, ახალ ფორმატს და ყველაფერი იქნება კარგად, ოღონ საზოგადოება მხარი უნდა დაუჭიროს თავის მაუწყებელს. ძალიან დიდი მადლობა. და მოგცემ ხორბა წერობა დააყენა ეგ საკითხი რაც ვფიქრია და ხო ფიქრობდი და ამას იურიდიული ძალაც აქვს ბორდის წევრებს ყველთ მაგრამ მე ვაკეთე პირდაპირ ეს გარეშე და მე მოგცემ გოგაზონ დობის საკითხს რომ ეს გავარკვიოთ ბიუჯეტი ამას თავისთავად გამოხატავდეს კიდე ერთხელ რომ გამოხატოთ დობის საკითხი თუ ნდობა არ იქნება შემდეგ დავიწყებთ იმ პროცედურებს რაც არის გათვალისწინებული ვინ უცხადებს ნდობას საზოგადოება მაუწყებლის დირექტორს თინათი ბერძენიშვილს მიღებულ გადაწყვეტილებებში და ცხადია მომავალ გადაწყვეტილებებში რომელსაც ის წარმოადგენს. ბატონო, ასე ვინ დასვა ეგ საკითხი საერთოდ? ეს დასვა რა? ეს კითხვა დაისვა, მაგრამ თქვენ რატოსა თანსა? ვინმე დასვა საკითხი? ნუ 7 მე დავსვა და 7 მომხრე. თქვენ დასვით დობის საკითხი გარანტინას. თქვენ დასვით. დიახ, არა, მე როგორ დავსვა ორმა წერმა დასვა და მე დასვა. რომ იყოს თანო. ანუ პოსტიდან გათავისუფლებაზე არის, აბა დობის საკითხი ვერ ხდები რა ფორმა არის იურიდიული. აი ესეთი თობა არის უბრალოდ მე ინტერესებს რო გავაგზავნოთ საქმიანობა რამდენად არის სულ განუწყვეტელი მაგრამ აქ არავის არ დაუსვამს ეს საკითხი სერიოზულად ახლა ხო რატოსვამთ მე აი ბონდო 7 კაი 7 7 მომხრეთ შეძაზა გისმენთ გისმენთ ბატონო 7 მომხრეა ორი წინააღმდეგ არ არის ორი წინააღმდეგ გითხრა ვერ გავიგე რა კითხვა იყო და კი ბატონო თუ შეიძლება ვინაიდან დობის საკითხია თინათი ბერჯენიშვილის უცხადებ თუ არა დობას გასაგებად ვამბობ, აი ნახე შეიძლება გიპასუხოთ ბატონო, ასე შემდგომ. კი ბატონო, ხო რა, თუ უნდა მიპასუხოთ ხო? აი გასაგებად ვამბობთ მე ვიყავით და მაგიტო გიმასვენი. გასაგებად მარტო თქვა კიდე ერთხელ. მე წინადადება არის ნახე ბარდი. უცხადებ არა აა იცით რა იურიდიული ფორმა არის უნდობლობის გამოცხადება. თქვენ ახალს დობას. ამ შემთხვევაში ეს არის უბრალოდ ხარდაჭერის საკითხი რა. უცხადებ დობას? არა მე რომ დომებოდა უნდობლობის გამოცხადება, ვიტყოდი მაგას. ვიტყოდი მაგას, მაგრამ ეს არის სპეკულაცია ხა რა საქმეა. არც იურიდიული არ არსებობს. იმიტომ რომ არავის არ დაუსვამს ეს საკითხი სერიოზულად. ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში არავინ არ ფიქრობს ამაზე. მოიცადე. არავის არ და მოიცვიდე ხლა სპეკულაციაზე ხმე მოგახსენებთ ახლა რა ბატონი გოგას თქვენ თავისუფალი ხართ 7 მომხრე ორი წინა არა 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 როგორ არა საერთოდ საერთოდ მოიწვით მაშინ კი ბატონო თქვენ ჩვენს მაგერად ყოველ ხშირად აზრეგი გამოგახსენებთ აზრე რაღაცას გაუგებარი ცეცის დასვა აი გარი რა არა მე რა ქვი აქ ეს საკითხი ერთ სანამ დასვოთ აქ ფაგეს ჯერ ესეთი ფორმა არ გამიგია მართლა არც იურიდიულად და საერთოდ აქამდე არ წופილა ესეთი პრაქტიკა საერთოდ არ დგას თინა ბერძენიშვილთან ამ შემთხვევაში ისო საკითხი რაღაცაზე რომ ან რაღაც გათავისუფლების გათავისუფლებასთან დაკავშირებით ან დობაზე მე ვერ ხვდები საერთოდ რა შუაშია როდესაც ჩემე ჩემ თავზე ვაგებ პასუხს არ ვიცი ვინაქა კითხები დავსვი რაღაცაზე და ეს იყო უბრალოდ დისკუსია ხო მე რა გიყურებს საერთოდ დობასთან ანუ არაფერი ჩვენი დობა რო არსებობს და ისო დირექტორია და ჩვენო ამ ფორმატში კონსტრუქციული საუბრები სურვილი მქონდა მაქვს და მე ხედავ შეხედოთ ესე იგი ჩვენ ყველა ჯერზე დობა უნდა დავსვა არა მე ვერ ხვდა უბრალოდ არა ეს ფორმა არ არსებობს და აქამდე მოულოდნელად თამაშობ მე შეგითანხმოთ ეს არა ჩვენი აზრი არა რა თქმა უნდა ბატონო გია რა თქმა უნდა მე თუ შეიძლება მაშინ ვიყვი რომ დავსვით ეს საკითხი მე არ ვეცი არა ჩვენ ან უნდა არა თინა ბერძენიშვილის უნდა მას მე მხარს არ უჭერ, თუმცა ამ რაღაც ჩემთვის მართლა აქამდე უცნაურ ამაში მონაწილეობას არ მივიღებ. თინა, სო ეგ არის, ანუ არას არ ვამბობ, მაგრამ ეგ მინდოდა მე. მადლობა, მადლობა. საერთოდ კოლეგიალურ ორგანოს ნებისმიერ საკითხზე შეუძლია უყაროს კენჭი. ნებისმიერ საკითხზე რა. მე შემიძლია იმაზე წყარო კენჭი, რომ ზოგიერთი თვითმას ბორდის წევს ხოლო და მხოლოდ კენჭის ხაზე მიცე უფლება. შეგვიძლია ამასაც უყაროთ კენჭი თუ მივა ბორდი ამ კოლეგიალურ ორგანო ამ დასკვნამდე და ეხლა დავიწყო იქიდან მინდა დავიწყო რომ პირდაპირ ვამბობ რა რომ შეიძლება ბევრსთანაც იამონოს ეს ჩემი აზრი არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის რაც მოხდა, როდესაც მაუწყებელი აბსოლუტურად საქმის ქვეშ რო არისო ძირითადი ნაწილი, როგორც მე ვიცი, იმ ცვლილებების პირდაპირ ვიტყვი რა ეს იყო მავნებლობა. მე გამოუცა სიმართლე გითხრათ იმ ადამიანების სიჩუმემ და აღმოჩნდა რომ ზოგიერთ მაგას თუმე მონაწილეობას მიუღია იმ პროცესებში რაც ხდებოდა, რაც შეეხება იმას, რომ მაუწყებელი კარგავდა დამოუკიდებლობას და ამ დამოუკიდებლობის და ზუსტად ამ პრინციპისთვის თავის ძროზე ძალიან ბევრი ვიბრძოლეთ რა. თუ ვიღაცას თვალში მოხდა ბიუჯეტის ზრდა უკაცრავად, მაგრამ ზასთან იყო მიბული, ხო? ხალხის კეთილდღეობასთან იყო მაუწყებლის ბიუჯეტის ზრდა მიბული. ეს მეორე საკითხი. მესამე კიდე. ხახნო, ჩვენ ვითხოვთ
თინათინ ბერძენიშვილისგან ვითხოვდით იმას, რომ იმ დღეს მას მოეტანა აი ეს რაზეც დღეს ვლაპარაკობთ და უბრალოდ არც ერთ მათგანს არ გინათ დადგეთ მის მდგომარეობაში, როდესაც ადამიანი შეიძლება ბოლო წამამდე იმას ფიქრობდა, რომ რაც შეიძლება ნაკლებად მტკივნეული გადაწყვეტილება იქნეს მიღებულიო. Და ყველანაირად ცდილობდა იმ 70 არ ვიცი რამდენი მილიონის ფარგლებში მოეძებნა საშუალება, რომ გამოსულიყო. აბსოლუტურად უდანაშაულო ადამიანს კიდევ ამ სუ სხვა ვიღაცის ბრალი ჩვენ აქ რაღაცა პასუხს თქო. კაცები არა, ვარ ნამუსი არა. Tu rari, ra damokidebuleba. Mieci, tko aricodit. Rato itqueba, mama interesens me. Roman Gotsuridis, tkoli mi ar miqvis. Teli tskhovrebis gamalobashi ras me mkonia sheheba, su itqueboda. Egari maunebeli matqo ar adamiani. Rato itqueba, ro biudjeti ar moklebiao. Tu is ari martali. Rato itqueba, sakhakho da imartlebs tavs tavichqui. Ekhla tkoi mitkharit amdes ro moakleben biudjets, ra. Ra una gaaketot. Rogor una gaaketot, ragatsis kharze kho una moqtes es qolaperi. Moițona ar moițona kide ukatsravat, mara chven aravin ar gvekitkheba gadatsemaze ra. Romeli gadatsema iqos da ar iqos, es ari menedjmentis gadatsatsqveti. Da kide karga dagsta, tiko. Kide karga dagsta is amavi ro es ar shekhebia ragatsa nishni. Es iqos zustad visats gimushaviat televiziashi da itsi da dagizogia da qola kabigzeb. Fikrob, ari is ro ari ragatsa kharji, sheileba surulebi bevri iqos, magram misi mokleba itsodes ragats სხვა ხარჯების მოკლებას, მაგრამ რაღაცის ხარჯის მოკლება საერთოდ არ იწოდეს, შეიძლება რაღაცის გაზდასაც იწოდეს. ამიტომ ეს ყველაფერი მას დასალაგებელი ქონდა და ჩვენ გინდა თუ არა მოიტანე. Რატო? რომ უაზრო ყაყანი ატეხილიყო თავი ძროზე? შეიძლება სულ სხვა პოზიცია ეჭირა მაშინ და იმის მერე რაც შაუძა სხვანაირად გააკეთა ეს ყველაფერი. რატო ვაკეთებთ? ამას ვერ ხვდები რა. რატო ვაკეთებთ? რატო ვამწავებთ, ხო? რატო არის თვითოული მადგანი ბორდის წევრი? როგორ შეიძლება ჩემთვის არის ეს აუხსნელი მომენტი? შეიძლება ვაკრიტიკო, ოპონირება ვაკეთო, ყველაფერი ვაკეთო, მაგრამ ის რომ დამოუკიდებლობას კარგავდეს და ბიუჯეტი უმცირდებოდეს, ამას ადამიანი დაშუკრავდეს. აი ეს რა ვინ დაუკრა? არ მე მე ხო არ მითხო შენთვის შენ დაუკარიო. ბიჭო, უკაცრავ. ერთი წუთით რა. იგი კი არ გამაწყვეტილო, შეიძლება რაღაც ისეთი თქვა, რომ არ მოგეწონოთ, ალბათ არ მოგეწონებათ, მაგრამ მეც ხო შეიძლება რაღაც არ მომწონებოდა. როგორი თქვია, ყველაფერი შესავლეთ იწყებაო და მეც შესავლი დავიწყებ. და ძალიან საინტერესოა ჩემთვის ეს პროცესი. უკიდურესად საინტერესო. სულ სხვა თვალსაზრისით გარდა ბიუჯეტისა, ბიუჯეტზე ახლა გადავალ და რის შესახებ საუბრობ ჩვენ. როდესაც ტელესკოლას ვიწყებდით, თინათი ბერძენიშვილი, რუსო მანჯგალაძე, თამარ ციციშვილი და კიდე ძალიან ბევრი ადამიანი ტელესკოლაში რო იყვნენ და მათ შორის მე თქვენი მონა მორჩილი. ვერ წარმოვიდგენდი ნამდვილად, რომ ერთ დღეს თანაშაულად ჩაგვეთვლებოდა ტელესკოლის დახურვა და ტელესკოლას ესეთი გულშემატკივრობა თუ ეყოლებოდა. მე დავიტოვებ უფლებას, რომ ეს ფარისეულობა მეგონოს. ბორდის წევრისგანაც და საზოგადოების იმ წევრებისგანაც, რომლებიც ამაზე მეც და ტელევიზიის წარმომადგენლებსაც ამ დღეებში ლანძღავდნენ. ეს ჩემი კონსტიტუციური უფლება არის. თუმცა ჩვენ ჰომო საპიენსები ვარ და არ შეიძლება თქვენ ამას ვერ ხვდებოდეთ. მე ხლი კიდევ ერთხელ მინდა, რომ ყველას მაქსიმალურად უთხრა მადლობა იმ თანამშრომლებს, რომლებიც ესე მუშაობდნენ. ეხლა უშუალოდ დღეს ჩვენ რატომაც ვართ აქ? ჩვენ ბატონებო. ჩვენ ბატონებო დღეს აქ იმიტომ არა ვართ, რომ ბიუჯეტი დღეს აღმოვაჩინეთ. მე ვაპატიეთ, მაგრამ დღეს მე მგონი რაღაცნაირად ეს ჩვენ გვერდზე უვლით ამ საკითხს ახლოს და მივდივართ. ბატონო ლაშა მახსენა სიტყვა სპეკულაცია. ჩვენ დღეს იმიტომ ვართ აქ, რომ თითქმის ერთი კვირაა, თუ არ ვწდები, მიმდინარეობს სპეკულაცია, გნებავთ პოლიტიკური დაარქვით, გნებავთ მიზნობრივი, გნებავთ შარვალჩახტილი, გნებავთ შარვალამოცმული. რაღაცნაირი სპეკულაცია, სადაც ყველას აქვს თავთავისი მიზნები. ეს ფაქტია და ახლა გეტყვით. რითი დაიწყო ეს ყველაფერი? ყველაფერი დაიწყო იმით, რომ მე შეთხოვით არ დავსვი ის შეკითხვა, რომელიც რიტორიკულად ჩათვალეთ. წყდარად და ფშვიდად თავისი პრობლემებით შემოიტანა მენეჯმენტმა ბიუჯეტი ბორდზე, რომელიც ყველა წევრმა დარწმუნებული ვარ წაიკითხა
და თავისი უნარების და შესაბამისად სხვადასხვანაირად არის ბიუჯეტი, არ არის მარტივი დოკუმენტი, ისე წაიკითხა და ისე გაიგო. Და უცებ უულოდნელად გავიდა დრო, ატყდა ის ამბავი რაც ატყდა. Მე ძალიან კარგად უყურებდი ამ პროცესს, ძალიან მტკივნეული იყო და შემდეგ შემოიტანა მეორე ბიუჯეტი. Მეორე ბიუჯეტი შემოიტანა, სადაც 6 მილიონი ნახევარი იყო ნაკლები. Ახლა მინდა ორი პერიოდი დაინახოთ ერთმანეთისგან. Машин ადამიანები ვერავინ ვერ მიხვდნენ, მათ შორის ბორდის წევრები რა ხდებოდა. Მაგრამ აი მეორე უცებ და ყველა უნდა სათითაოდ უნდა ეხსნა თითქოს მიდერტოს და უნდა გითხრათ. Კიდევ რბილად არის, არაფერი არ უნდა ეხსნა მენეჯმენტს, ეს მისი მოვალეობა არ იყო და რატომ? ეს მისი მოვალეობა არ იყო, მე მინდა ბორდის წევრებს უთხრა და გასაკუთრებით ბატონ ბონდოს, ესე ვიტყოდი, ბატონ ბონდოს ვიცი რომ არ ეწყინება. Საქმე ის გახლავთ, მეგობრებო, რომ აქამდე რაც საზოგადოება უწყობელი არსებობს, ბიუჯეტი სამეურვეო საბჭო ამტკიცებდა პარლამენტისგან კანონით განსაზღვრული, პარლამენტის მიერ განსაზღვრული კანონით განსაზღვრულ თანხას, რომელიც მოდიოდა ყველასგან შეუთანხმებოდა ამის მიზნობრივ განაწილებაში ეთანხმებოდა ან არ ეთანხმებოდა მენეჯმენტს. მიმიხვდით? Თუ ვერ მიხვდით, მაგრამ ეს უნდა გაედაწილებინა. აი ეს 24 წლის ბიუჯეტი იყო პირველად აღმოჩნდა, როდესაც სრულიად მოულოდნელად რამოდენიმე დღეში უნდა დაემტკიცებინა ახალი რეალობა. ეს თვითონ რამდენჯერმე ახსენა. ეს თუ რომელიმე ბორდის წევრმა ვერ გაიგო, ეს მისი უბრალოდ პრობლემა კი არ არის, ეს მისი ძიმე პრობლემაა და ეს მან უნდა შესაბამისი გადაწყვეტილება მიიღოს. ის სამომავლოდაც ვერ მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას. ეს ჩემი პირადი აზრია. Თუ ის ამ პროცესში ვერ გაერკვა და თუ არის და თავი, ეს ცალკე საკითხია. მე მაინც უშვებ რომ არის და რომ ვირჩე ორი ცუდი ვარიანტიდან არის და უფრო ჯობია, იმიტომ რომ შეუძლებელია დაუშვა რომ ამას ვერ ხდებოდეს ადამიანი. Რომ ეს ორი სხვადასხვა პროცესია. ანუ ეს სიტუაცია კი არ იყო ჩვენ ეს ბიუჯეტი უნდა მიგვეღო თუ არა, ყველა საყურადღებო. ეს ბიუჯეტი აუცილებლად უნდა მიგვეღო, იმიტომ რომ გაეგზელებინა მენეჯმენტს თავის საქმიანობა და ის გადაწყვეტილებები მიიღო, რაც უნდა მიეღო, ის რომელსაც ის წინასწარ ვერ მიიღებდა, ეს მინდა კარგად გითხრათ. ან არ უნდა მიეღო და მაგალითად არ ვიცი და კონსულტაციაც გავიარე. Ну, არ ვიცი, ალბათ თვით დაშლა უნდა გამოეცხადებინა, მაშინ სამეურვეო საბჭოს ვიდო პარლამენტმა თქვა, რომ 91-ის მაგივრად ამ ციფრებს დაუბრუნები, იქნება 85. ახლა აქ რა უნდა გაეკეთებინა? Да შენ უნდა მიგვეცა თანხმობა, რათა მენეჯმენტს გაეგზელებინა საქმიანობა. ეს ახალ პასუხებს გან ეს იმათ საყურადღებოდ ვინც აუბს რომ იქ რაღაცა უნდა წარმოვიდგა, მას რა უნდა წარმოვიდგა? ჩვენ არ დაგვაიწყდეს რომ დირექტორი არის ჩვენს მიერ დაქირავებული ადამიანი. აი უხეშად რომ წარმოვიდგინოთ, ხელოსანია, რომელსაც ჩვენ ვაძლევთ სარემონტო სამუშაოებს და მასალებს და უცებ ჩვენ თქვით რომ არ ჭპალერია, აღარც საღებავი და შენ ახლა გაკეთე, ჩვენ უცებ დავდექით და ვეკითხებით ამას, რატო კიდე კოსმოსური რაკეტა არ გააკეთე აქ? შეიცვალა. შეიცვალა ისე როგორც პარლამენტმა ჩათვალა საჭიროდ და მე უყურებ, რასაკვირველია, უკეთესი ფორმები შეიძლებოდა, უფრო სწრაფად შეიძლებოდა, მაგრამ პარლამენტმა მიიღო ის, რაც მიიღო. Და ვთქვათ, რომ ამაში იყო კონსენსუსი უმრავლესობა და უმცირესობა შორის. მაგრამ მე ისევ დაუბრუნდები ამ შეკითხვას ყველას გასაგებად, როგორც უნდა წარმოადგინოს, რომ სამეურვეო საბჭო ამ არჩევანის წინაშე შეიძლება. ან უნდა მიიღო ეს ბიუჯეტი, ან არ უნდა მიიღო. სუყულგარი პირობის გარეშე. თუმცა მენეჯმენტმა იმუშავა, აგერ არის ის ბიუჯეტი, არც არ დაწესდა, არც არ შეუწერია და იმ ბიუჯეტის წაკითხვა, ვისაც შეუძლია, იქ ყველაფერი ნათელია. და ცხადია, რომ ეს გადაცემები შეეხებოდა. სხვა რამეს უბრალოდ ვერ შეეხებოდა. ცალკე საუბარი რაც არის და ვინმესთან უნდა ყოფილიყო და რაღაცა. მე მეტად გარგებული, მე ვისაც სურვილი ქონდა კიდადათ ყველას ვესაუბრებოდი, გავსვეთ მე თქვენ, დეკით მე დეტალურად რა შემეძლო ჩემი პოზიცია ზუსტად გითხარით და ნუ მე რა ინფორმაციაც გქონდა თქვენი მომენტისათვის მთლიანად საქმის კურსში იყავით. ასე რომ, მაგრამ ჩვენ დღეს ამიტომ არა ვართ აქ. ეს ყველამ ვიცოდით. არაფერი შემოსატანი არ ქონდა მე მეგობრებს ხელურ. არაფერი მეტი შემოსატანი არ იყო. აბსოლუტურად მეტია. ჩვენ მაგიტო არა ვართ. ჩვენ მაგიტო არა ვართ. აქ ჩვენ ხარაბისთვის ვართ მეგობრებო და ხა გეტყვით თავს. იმიტომ რომ ის პროცესი, რომელიც ირავდულეში, მე ესე ტრაგიკულად არ შევაფასებდი, ეს არის ძიმე პროცესი, მაგრამ ფე ტრაგიკული პროცესი ამაში არ არის. მიმდინარე სამუშაო პროცესია და ნებისმიერ ტელევიზიაში ხდება რაღაცა მსგავსი გადაადგილებები და
am khalkhma, romelmats es gaaketa. Es gaaketa am khalkhma. Ube satavashi ragatsachi betsakhobushte, kho, teleskolastan. Da tu ese moetsodat es gadatsebebi, unda daushat ro es khalkhi ekhlats gaaketebs uketes. Es kho orjer 2-4-a. Kho suliat natelia ro eseti situatsia ikteba. Amitovats am khalkhis damunateba. Magra visegevlebi chvel kho amito ar saubrot dges. Aba simartle vtkvat da me kho rasats getqvit, chvel saubrat imito ro adamianebma და ჩამოგიტვით თვით გვარსახელით არა ცალკეულმა პარლამენტარებმა ცალკეულმა არასამთავრობო ორგანიზაციის წევრებმა ზოგმა ბორდის წევრმა და კიდევ ცალკეულმა ადამიანებმა გადაწყვიტეს რომ იქნება ახლა ეს არის დრო რომ მე რაღაცა სპეკულაციები დავიწყო და რაღაცა ნუ მაგის ვერ დავიწყებ ჩემთვის რაღაცა გამოვადნო აქედან ან დისკრედიტაცია მოვახდინო და გეტყვით ახლა როგორ დაწილდება კონკრეტულად თითოულზე ამოიცნობ თითოულ სახელს და გვარს. პირველი არის რომ დაიწყორითი რომ პოლიტიკური ნიშნით ხურება გადაცემები. ახალგაზრდები ხართ ისევ არა ესეთი არის ჯავშუშვილი პოტიონკინის ეიზენშტეინის ხო ბიჭებო ბორში მატლებია ეს არის კლასიკური რევოლუცია როგორ გადაიწყო რო იცოდით. პირველი უნდა თქვა ისე რომ იცოდით ისტორიაში იმ ბორში მატლები არ იყო. Ro deiqo mere ubedureba da mere rats mouzia khalks is magram es unda iqos biçebo borshi ma ai da ikhureba gorgilatse me tsqale quradgebit vadevnebdi am komentarebs da tlianatam protses amito be vitsod qvelaferi vitsod imito ki ar vitsod ram saidol informatsia mkoda rats mindoda vitsodi da me sruli pasukhzgebit geunebit da sazogadobas vitqi titol bordis tsevch rats unoda qvela informatsia zustat imda ditsoda shelba vigatsas arundoda da aratsqobda ro vigatsa tsoda ar khondoda ari khol merkhet და ამ მომენტისთვის ვიყავ აი ამ ადგილას ვარ და დაიწყეს რომ მე თანდათან აღმოჩნდა რომ ეს არგუმენტებს ვერ უძლებდა იმიტომ რომ ზოგიერთი უყურებდა ზოგიერთს ზოგიერთს შეიძლება დანახიც არ ქონდა ზოგიერთს მოწონდა კი ბატონო ეს გადაცემა იყო მე აღმოჩნდა რომ და დღესაც გამოჩნდა აბსოლუტურად რომ პოლიტიკური მიზანშეწონილობი დახურვაზე არის აბსურდი ვილად რო ვთქვა აი დღესაც თქვენს თუცა ტელევიზიის ხელმძღვანელობა თქვენ დააკვირდით 1000-ზე ადამიანია და ესე იოლად და აბსოლუტურად სწორად რაც ენაზე მოადგება ნებისმიერ სხვა ადამიანს ტელევიზიის ხელმძღვანელობა ესე ვერ ისაუბრებს ესე იოლად ვერ ისაუბრებს რაღაც გადაცემებზე ის მომწონს არ მომწონს მე რო კაცმა მკითხოს სამეურო სამჭოს წევრმაც უნდა კონდეს ის ეთიკა მართალია სამეურო სამჭო ჩემ და გაუგებრად სრულიად უარი თქვა ეთიკის მიღებაზე, ეთიკის კოდექსის მიღებაზე და მხოლოდ თანამშრომლებზე ვრცელდება, რომ ვიცოდეთ. ეს საუბრობთ რო ფიქროთ, მაგრამ არა გვაქვს და რაღაცა შინა არაფერი არ გვაქვს და არა გვაქვს. და შინაგადი ეთიკა მაინც უნდა იყოს, ნახეთ, ეს გადაცემა ამას ვერ დაიწყებს სამეურვეო საბჭოში. შემდეგ აღმოჩნდა რომ სხვა გადაწყვეტილებებია, მაგრამ აქამდე მთელი ეს ამბავი მე ძალიან კარგად უყურებდი აგორდა და როცა მეკითხები რომ დობა თუ არ არის საჭირო, სწორედ ამ წაკესები აღმოჩნდა რომ წამოვიდა ბოროტი, რა სიტყვა რა თქვა, ნიაღვარი, ცილისწამების და რაც ახლა არის გავწელებული ბულინგი და ბულინგი არის წამბლა და ადამიანის ჩაქოლვა. აი ეს ბულინგი იყო რაც ხდებოდა, ქვი ჩაქოლვა რო წულია და ჩაქოლა ჩაწოდება და ეგენი აქ არის და ტრაგედია. და ამ დროს ბორდის წევრის თითოეულ სიტყვას ასმაგი მნიშვნელობა აქვს. იმიტომ რომ მისი უფრო ჯერათ. და როცა ბულინგი თამას ასხამს და წყალს საერთოდ რო იცოდეთ, ეს კიდე უფრო ესე. ამიტომაც დაიწყო ეს რაღაც. შემდეგ პროცესი დაიწყო რომ ვიღაცა ძალიან მოწონს ხობლა, მაგრამ პროცესი მიდის ბულინგის ფორმით. ეს ის კერედო. მე ვიღაცას აღმოჩნდა. ბოლოს აღმოჩნდა რომ ტელესკოლა არის. მე აღარ გეტყვი სხვა გადაცემაზეც კი. ესე იგი კურიოზული მე მეგობრებისთვის ალკები თქვი რა კურიოზობამდე არის მისული ეს ამბა. ეხლა მოიცადე. ამით არ დამთავრდება, ჩემო ბატონო, ამით არ მორჩა ეს ამბა. ეს ხო წავიდა ეს ამბავი და რაც თავი აგორდა და ამ წუთში გარეთაც აი დედა რა საშინელება ხდება პოლიტიკური ნიშნით ხურა. ეს გეტყვით ერთი რამე სახიფათო ტენდენციას და ბურბისტერობა უნდა იცოდეთ და ყველა თანამშრომლებს იცოდეს. ეს რა ხდება? ეს სპეკულაცია, იმიტომ რომ რაღაცა თანამშრომლებს შეიძლება გაუჩნდეთ ცდუნება, რომ თუ მე რაღაცანაირად რაღაცას მოხდა, მე ყოველთვის შევაფარებ თავს ამას, რომ მე პოლიტიკური ნიშნით ხურავენ. მეტიც და ბორდმა თუ აქ არ დაიკავა სწორი პოზიცია, მე გეუბნები თუ შეიძლება გარკვეულწილად ჩვენ მივიღოთ დაკომპლექსება, რაც ახლა მიმდინარეობს, ერთ-ერთი მიზანია. მენეჯმენტის დაკომპლექსება, რომ ადამიანმა გადაწყვეტილო მიიღოს. მე მაგალითად გონია თურმე გამოცდილება მაქვს. კანონის საფუძველზე მენეჯმენტმა მიიღო უზუსტესი გადაწყვეტილებები, ურთულესი გადაწყვეტილებები და მე პირადად
ai năgdat, eu de bici zâlin gămi ce de vodam, zgâvșii gădat scotelul își vede. Mi tot care amar to emoții urite faze, rătșo, hara, zâlin zustatil. Dar psihiandat canoni șarțo epși. Mergește și trăiește. Ma patiet gîndan, nu ma patiet. Și adveț vigebdi, ce bicam o strivla gămom dinare. Rasit xobda zogi, zogi bordi am istorie, dar bunom de arzmaz nevoli arco. Ai dreșa ce era zola paragut. Ce xob, simart chesti sau geune bici. Ar mi-a fost pe cheful, politicul ridicat de tuhav, ce crebi le-a vida. Trebuie să urmăm de batoi, spui de ro, telescolul va fi arțelia. Telescola se zgipa suhe, tu i-ați ai interesips. Roța telescola, șeikna, oricui era și rogor citcoa. Șeikna concretul i-a ce roi visat. Șem de gadui tata. Dar șem de gigo picri, robes rogor gadui tare bulicu. Am gadui tare bas. Picrob la halki, unde da puli. Frașoi, ce ești acolo, trebuie conda unicaluri, cu ești bag, amă, salient de dipuli, unde da, amă, zău picrob, dai roți aici ce ai țera. Hai, redam, e ce ai țera, e să. E ce ai țera, amă, zău, la pare chiro, e da, tor de bar, ce nu vă da, tor de bar, da, e zbiugeti, dar ceva. Rode să se ce ai țuala, da. Parlamentul, cu ești eu, nu, ca noi, parlamentul, șeha. Da, ca vii la ce șeul, e avut să-i dăm o hată, parlamentul, mi-e goi, să-ți bie go. Ceatola, ce am ceatola, ro, e smorce, e zgadu, trebuie, agari, câteva, mi-e toro, sulia, datele, e cuen. Mă mai arătat mașina ca să rugurebdi. Samțlien buget zula. Ai, la gog, samțlien buget. Ahla. Ghidai se cred, ghidai se. Ai, samțlien buget. Natelier, am samțlien buget și telescolul s-a dghiliat. Am arătat arbogid ghino, arătat arbogid ghino. E gravitația e scanonia. Patonul zase, patonul zase. Gravitația e scanonia. Dar nu e țar domo, indomo, adamien, ma hai, ci veri pren. Mere, ce abo vorbe. Ca ce te chide să ai de ce abo vorbe. Ți-am mai glarul la hute. Ahla, tanhem zăghit, hrată, ghide, dai, n-a hotrut cu ilia. Acordit cu el a dat să cam de cu nici nu vin să rie. Parlamentul este eurobi, se uge unul. Arăt să am tot organizații, gamut să nebi, dar burdi este eurobi. Rogur manipulire bent a hebit. Gerțet? Aba, ești, v-ați spus, eu vin gamut să rog să stau la toare. Ai mașini, rodesat, sa zuga doi, ma uțcăbliz biugete, asta te dau aici cotezet. Rodesat, asati milionia, sa zuga doi, ma uțcăbliz biugete. Este ria gușinăț. Da, amăși șec până și rațăria. Munați le obda, guni vrul e ciumac, bordi steurian țeurepi. Am informații izbiți o debași. Da, mesul țel de băie să-mi băie. Rum, biuget e asati milionia. Asati milionia. Da, e să te-am. Asati milioni arari biuget. Da, ez bordi steurian țeurepi, mă unăi țo dezuin sau țelepsi. Da, n-ar ce neha rogit hrat. Mie pirea de ce bitu să zic, cu de-a te gusea. Monaji, Sharwal Chauhadeda, este de situație, n-a situat. Visat magati gera, iman mi-i ce poșubze. Da, iman mi-i ce poșubze, iman mi-i ce poșubze, iman mi-i ce poșubze, iman mi-i ce poșubze, iman mi-i ce poșubze. Magram, ai la hati informații ispit o de barari, e sari bzime, da, aset ramas, meu apase puna musobat, vizga na caru naiko, se spada, meu chiar apase puna musobat, ca s-o bori uba, me, e gerul, e scuvi, e kidan da, e scuvi, noedan, madam de roaro tolot, e gari una musoba. De ce vede? Rodesat de baro, ori televizii, biugeția la paragid, e ta ce e teba, da, tavari campania, batone. Tresat usmen, da, aș se move, trevan la dero, mașin, rodesat, tu ce bar bogi smenia, tu mi-mi trase. Da, bordis se urobi danas, da, scoada scoada televizie, bine, da, se șemdec. Mașin, da, ce bordis biugeția, ar șemse, da, ce bege, ghit hebit. Mira, ditorul cu latgher, da, usu, ghit ho. Da, se costore, trogit, ca, se simți, te ține batco. Și el, baro, sam euro, sam, ce serozul, la tu, Eduard, sau urmărit narativul de bugetis calmarte baze, roze ce movi da bugeti, ce movi da bugeti, an sahši ga, ta gobi hodari, zašli li hoare, romeli zgani hile, romeli suda gagoe hile, romeli se hoare, hoze terpeti milioane, home se ego, rame hoare veci leba. Mere ce movi da bugeti, romeli se hoare, hoze hoare milioane, ce vedeți schit hoze, ratu arbit hari, roze se treabă hte vodă, ratu arbit gagoe marte vodă, ratu i se uge unubit, amaz, vei gagi marte vodă, nimto, ce se uge, bigego, es bugeti. Masunet cu a, pinikit. Da, ma n-ar tcua asta. Asta e toricul la tunel. Pati ce unul parlamentist se urebo. Tcuenho, asta, sam euro sa ce se urebo. Tcuen era harti, s-o tcuza 13 milioane, rușia bogit, ha tu arăt, kisep tamas. Aia mazia, sa ubar. Ehla, me aset harda ce era sveludi, iset harda ce era sveludi, aset harda ce era sveludi, unda git hratrom. Kideți vic zeni, me mețați gătuit. Cuela se urebda, da, zoge se urebda, ერთი წელი მქონდა მე პარლამენტში რობევლა და მეორე მეორე წელი კომიტეტებში ასე ვთქვათ მოვიარე. ხშირად ფიქსირდებოდა და თქვენს მოგისმენია თქვენი კოლეგების და მეგობრებისგან რომ ეს არხი საერთოდ დასახურია. კონკრეტული ადამიანები და სახეები მახსოვს ხო ეს მე კარგი მახსოვრობა მაქვს. და ამას ამტკიცებდა. Თუ არა და შემცირებაზე.
ასეთ რაღაცას ვფიქრობდი, მე არ ველოდი, რომ ესე უცებ იქნებოდა შემოიტანდნენ, ეს მოულოდნელად და დადგებოდი, თორე ამას ყველა აფიქსირებდა. სწორედ ის ადამიანები, რომლებიც ამ ამბავს ხდებოდნენ. გვარები და სახელებით არის ადამიანები. აი ეს გადაცემები არ მომწონს. აი ეს უნდა დაიხუროს. ეს არ მომწონს, ის არ მომწონს. მეგობრებო, ძალიან გულწრფელა ჯერ რაღაცა რომ შეიძლება ის მოგწოთ არ კიდევ სამომავლოდ გთხოვთ. ეს არ არის ჩვენი საქმე, მე თვითონ კი არა. ცალკე რაღაცა მანქანაში ერთობა ცუთხარ. არ შეიძლება სამეო დიდი პატივისები და სამეორო საბჭოს წევრები ამას ლაპარაკობენ. ეს არის ზეწოლა, მე დირექტორი ვიყავი, აი გოგა დირექტორი და ეს არის ზეწოლა, ეს არის შიგნით დაპირისპირების გაღვევა და ასე შემდეგ. გასაგებია რომ არ მოგწონს, გასაგებია რომ ეს რო დირექტორი იყოს, სხვანაირად გაკეთდება და ის რო დირექტორი იყოს, სხვანაირად გაკეთდება, მაგრამ აი ეს მოცებულობა რაც არის. ხო ეს არის. და ხდება. ეხლა ბოლოს ვარ. არის ეს მოცებულობა, რაც არის ეს მოცებულობა. რომ არ იყოს ის ვითარება სამეურვეო საბჭოში, რომელიც მე ესე ვაფასებ. მე მაქვს უფლება და ესე მგონია და თითქოს უფრო წმუნდები ხოლმე. რომ ჩვენ გვაქვს წინასწარ რაღაცა დაღებული მოსაზრებები, რომელსაც უნდა კიდევ თუ არა ითქვას. მთელი ეს მაგალითად კითხვებმაც მე ვერ დამარწმუნა ეს რისთვის ვიყავით, იმიტომ სიამოვნებაში ჩვენ არ ვისაუბრეთ თავარს ისე გეოვნებით, ეს პოლიტიკური იყო. ეხლა მაგალითად არავითარი პოლიტიკური ამბავი არ იყო. და თქვენ მეკითხებით. დობა უნდა დამდგარიყო თუ არა? დიახ, და მე ამით ვეუბნები, როცა დობას უცხადებ დირექტორს. ამ პროცედურით. დიახ, არავით არის პოლიტიკური. არ ყოფილა. ეს იყო პროცესი გამომდინარე იმ ახალი მოცემულობიდან და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ის ადამიანები, რომლებიც ამ გადაცემებს ქნიდნენ და ამას მობილურად უძღვებოდნენ, ისევ თინათინის ხელმძღვანელობით ამას გააგრძელებენ და იმ ადამიანებს კიდე უთხრათ, რომ ვისაც გული დაწყდათ რაღაც გადაცემებზე, გულწრფელად და ჩვენ ერთი გულწრფელად როცა გვაქვს ერთი დიდი საფრთხე, სოციალური ქსელების არასწორად გამოყენება, რომელსაც შეუძლია ადამიანი, ადრე როგორ ეცით და იცით თქვენ დაგითხოთ სახარებაში, რომ როგორ ვიზის ეტყობა ეს ჩვენ მაინც მოდგმა ვართ, რომ ჩაქოლვა გვინდება ხოლმე ადამიანის და Facebook-ი ძალიან გაიოლდა ეგ საკითხი. ძალიან გაიოლდა. ვინ უნდა ეკითხოს აი გუშინ რადგან? მე პირადად ისევ გეუბნებით, რომ მე ამას გავიჩული ვარ და ჩემი იმდენად ღრმა არის ჩემი უპატივცებულობა ამ ადამიანების მიმართ, რაც ამ საიტების მიმართ, რომელიც ამას ავრცელებენ სიბინძურეს, რაც გუშინი კადრეს და გინდა მათ ვინც მიაწოდეს, ბურდი იქნება თუ სხვა, მათ მიმართ, რომ ჩემზე ეს არ მოქმედებს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ადამიანებზე არ მოქმედებს. ამიტომ ეს მდგენელი უნდა გავიაზროთ ხოლმე და აი ეს არის შემოწმება. ასე რომ მე მგონი დღეს იყო ერთი რამე. თინა ვისაც ეს აინტერესებდა, ამომწურავი წადგა, ჩემთვისაც კი, რომელიც თვითონ ამ პროცესში იყო, ამომწურავად წადგინა და მე ერთი შეკითხვაც არა მაქვს და დარწმუნებული ვარ, რომ ეს გუნდი ძალიან კარგად და ყოჩაღად გაართვევს თავს და კიდე ბევრ საინტერესო გადაცემას გააკეთებს. მადლობთ, სწობა დასრულებულია და გილოცავთ დამდეგ ახალ წელს.